ჩვენ გვეყოლება სამი პირი, რომლებიც თავიანთ საკუთრების უფლებების დარღვევაზე ისაუბრებენ 2003-2012 წლების პერიოდში. ესენი არიან ბატონები ვაჟა მანია, თორნიკე ნიორაძე და ვალტერ შაკაია, რომლებიც თუ მოსულები არიან სამდინოს ვთხოვ, რომ შემოაცილოთ დარბაზში. მოგბრძანდით ბატონი ვაჟა მანია, ბატონი თორნიკე ნიორაძე, ბატონი ვალტერ შაკაია. მოგესალმებით ბატონებო. თქვენ ბრძანდებით ბატონი ვაჟა მანია. მოგესალმებით, გაფრთხილების პროცედურას გავივლით ჯერ თქვენი ნებართვით. თქვენ გაეცანით ტექსტს სამდივნოსთან ერთად, რომელშიც ნათქვამია, რომ ჩვენი კომისიის წინაშე კითხვებისთვის თავის არიდება კითხვებზე პასუხზე უარი ან კიდევ განზრახ-ცრუ ახსნა-განმარტების მოწოდება იჯება სისხლის სამართლის წესით. ამის დასტურად, როგორც თქვენ, ასევე ბატონ თორნიკეს და ბატონ ვალტერს ვთხოვ, რომ შესაბამის ტექსტებზე, გაფრთხილების ტექსტებზე ხელი მოაწეროთ და ეს ტექსტები შემდეგ ჩავაბაროთ ხელმოწერილი სამდივნოს. ბატონო ვაჟა, მოგესალმებით, მოდით ასე ვიმუშაოთ, რომ თქვენ 10 წუთის განმავლობაში წარმოუდექით საზოგადოებას, მიბრძანდებით, რა საქმიანობდით, რა ტიპის უფლებების დარღვევებზე და რა ფაქტებზე გსურთ, რომ კომისიას მიაწოდოთ ინფორმაცია. ასევე დრო რომ მოვიგოთ, თქვენვე აგვიხსენით მოკლედ რა კავშირშია თქვენი უფლებების დარღვევა ბატონი თორნიკესა და ბატონი ვალტერის უფლებების დარღვევასთან, რა თქმა უნდა მათ კუთვნილ კითხვებს მათ დაუსვამთ, მაგრამ რომ შემოვხაზოთ ბარემ კონტექსტი, რა კონტექსტშიც ვსაუბრობთ და შემდეგ ჩვენ დავსვამთ კითხვებს. გთხოვთ. დიახ, მოგესალმებით, ქალბატონო თია, ბატონო კომისიის წევრებო, პირველ რიგში მინდა პატივისცემა დაგიდასტუროთ ყველას. მე ვარ ვაჟა მანია, რომელიც 2000 წლიდან ვიცავდი გელა ნიორაძის და ქალბატონი ნათია ჯიმშელიაშვილის ოჯახში არსებული კომპანიების იურიდიულ ინტერესს, ასევე ზედამხედველობას უწევდი ამ კომპანიების კომერციულ ინტერესებს. ბატონი გელა, ალბათ ყველას მოგეხსენებათ, ნიორაძე 2016 წელს გარდაიცვალა და მას დარჩა მხოლოდ მეუღლე, შვილები, ვინც ამ ამბის მომსწრეა და იმ ამბავს, რასაც მე მოვყვები, მასთან ერთად გავიარე ყველა ეტაპი. და ეს შეიძლება ჩემთვის დღეს ამის გახსენება ძალიან მძიმე იყოს. ქალბატონი ნათია, მისი მეუღლე, ვერ მოვიდა კომისიაზე, ის მოსაცდელო თაღში გველოდება, იმდენად ემოციურია იმისთვის ეს თავგადასავალი, რომელიც მათ წინამთავრობის მრისხანე ხელით განიცადეს. ხო არ სურს ქალბატონ ნათიანს დარბაზში რომ შემობრძანდეს? უთხარით, მაგრამ ისურვა რომ მოსაცდელ ოთახში ყოფილიყო, რადგან ის, რასაც მე მოვყვები, მისთვის ეხლაც მძიმე მოსასმენია. დავიწყებ რომ რიყის ეპიზოდით. ჩვენ მქონდა შეპესე ნატვრისხე, რომელიც ფლობდა შენობა-ნაგებობას 1000 კვადრატს, ეს იყო სამსართულიანი შენობა-ნაგებობა, რომელიც იმ დროისათვის საქართველოში იყო ყველაზე თანამედროვედ აღჭურვილი შენობა-ნაგებობა და ამ კომპანიაში ნატვრისხეში ქალბატონი ნათია ფლობდა 25%-ს, ასევე ჩვენი მეწილე იყო ქალბატონი ნაირა კალანდია, ვალტერ შაკაიას მეუღლე, რომელიც ფლობდა 75%-ს. ყველაფერი დაიწყო 2006 წლის დასაწყისში. ჩვენთან მოვიდა კომპანიაში საგადასახადო ინსპექცია, რომელმაც გვითხრა, რომ უნდა ჩაეტარებიათ კომპანიის დეტალური შემოწმება. ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ის ფაქტი, რომ ეს შემოწმება თბილისიდან არ მოსულა, მოავლინეს ინსპექტორები ფოთიდან და ეს ინსპექტორების რაოდენობა იყო 12 ადამიანი. ეს 12 ადამიანი ყოველდღიურად განლაგდებოდა მთელი რესტორნის პერიმეტრზე, გეგოდებათ სპეცოპერაციას ატარებდა, სწავლობდნენ ბუღალტრულ საბუთებს, სწავლობდნენ კომპანიაში შემოსულ საქონელს, ფასნამაც, გაყიდულ ულუფებს და გაკვირვებულებიც კი იყვნენ იმით, რომ კომპანიას იმდენად კარგად ჰქონდა აწყობილი თეთრად, რაც მთავარია იმ დროისათვის 2006 წელს კომპანია, რომ უკვირდათ, რომ დარღვევებს ვერ ნახულობდნენ. ბოლოს ერთი თვის მუშაობის მერე აღმოაჩინეს დარღვევა ჩემს კაბინეტში და კომპანიის დირექტორის ლაშა შაკაიას კაბინეტში 6-6 ბორჯომის ბოთლი, რომელიც არ იყო აღწერილი. და ამაზე დაწერეს ჯარიმა 1000 ლარიანი, ჩვენ გადავიხადეთ ეს ჯარიმა, ისინი მშვიდობიანად წავიდნენ და კიდევ ერთხელ ვადასტურებ იმას, რომ გაკვირვებულები იყვნენ, რომ ვერავითარი დარღვევა ამის მეტი ვერ ნახეს. შემდეგ 2006 წლის ოქტომბრის თვეში გვირეკავს ვინმე ზვიადი, რომელიც გვეცნობა, რომ ის არის ქალაქ თბილისის ზედამხედველობის სამსახურის თანამშრომელი, გვიბარებს მიცკევიჩის ქუჩის ბოლოში კუთხეში მდებარე შენობაში, იქ იჯდნენ მაშინ ზედამხედველობის თანამშრომლები და გაგვიცხადა, რომ რიყის ტერიტორია 5 დღეში უნდა დაცალოთ, რომ ამით დაინტერესებულია მთავრობა და ეს არის გრევის ზონაში მოქცეული, რაზეც რა თქმა უნდა ჩვენ გავუცხადეთ მყისიერი უარი, რომ ეს კომპანიაში ყველაფერი იყო კანონიერად, მიწაც იყო მესმის სახელმწიფოს უზურფრუქტით, მაგრამ ესეც ყველა კანონის დაცვით იყო წარმოებული, უთხარით უარი. ამ უარის მერე, როგორც ჰქონდათ აპრობირებული, ერთვება საქმეში პროკურატურის თანამშრომლები. ვინმე ჯონდო, როგორც მას ეძახდნენ, ჯონი მაჭარაშვილი. ჯონი მაჭარაშვილი იბარებს გელადი ორაძის ქალაქის პროკურატურაში და ემუქრება ქალბატონი ნათია ჯიმშელეიშვილის დაჭერით. და თან უხსნის, რომ შენს მეუღლეს თუ დავიჭერთ, მაშინ ეს რიყის ქონება ამ საქმის მოგვარებას შემდეგ არ ეყოფა. გარკვეული პერიოდის მერე, როგორც ქალბატონმა ნათიამ გაიხსენა, მაჭარაშვილი მოდის მათ კუთვნილ სახლში, ვაკეში და იქ აგრძელებს ამ უკარას, რომ აგერ თქვენ მეუღლეს მე ხა დავიჭერ თქვენ და საბაბი რისთვის უნდა დაიჭიროს, ან რისთვის უნდა ჩასვას ციხეში, ეს საბაბი საერთოდ არ არსებობს. იმპერატიული ისაა, რომ ჩვენ დავიჭერთ და მერე ამის მოგვარება თქვენ ძალიან ძვირი დაგიჯდებათ. საფრთხე იმდენად რეალური იყო და ამის გამკეთებლები იყვნენ, იმიტომ რომ ცოტა ადრე მათ ყავდათ რამოდენიმე ბიზნესმენი ქალი დაკავებული აბსოლუტური ბრალდებით ქვეყნის ფული ჩაატანიეს და მერე გამოუშვეს და ჩვენ აღვიქვით, რომ ეს რეალური იყო. შემდეგ საღამოს საათები იყო ეს სადღაც 2006 წლის 30 ოქტომბერი, ცნობილი ნოტარიუსის დინო ღიტურის სანოტარო ბიუროში დღის ბოლოს უკვე ბინდებოდა, იქნებოდა ესე 9 საათს გადასული, დაგვიბარეს, დაგვხვდა მაჭარაშვილი, რომელმაც აღმზრდელობითი სამუშაო ჩაუტარა როგორც კომპანიის დირექტორს, ისე ქალბატონ ნათიას და მის პარტნიორს, რომ შევიდოდნენ ნოტარიუსთან, ჭკუით მოქცეულიყვნენ, რომ ყველაფერი უკვე შეთანხმებული იყო და აქ არანაირი ლაფსუსი არ უნდა დაშვებულიყო ხელშეკრულების გადაფორმების დროს. თუ არა კი თავიდანვე შეახსენა, რომ კი იცით რა დაგემართებათო. ხელშეკრულებას როცა აფორმებდნენ, კომპანიის დირექტორმა ლაშა შაკაიამ უთხრა, კი ვაფორმებთ ამას, მაგრამ აქ რო წერთ 500,000 აშშ დოლარს ღირებულებას, ხო ვიცით ეს რო 500,000 აშშ დოლარს აღემატება 6ჯერ. მოდი რეალური ფასი ჩავწეროთ ამაში, იმიტომ რომ ლაშაც ფიქრობდა და ჩვენც ფიქრობდით, რომ როდესღაც მოვიდოდა დრო, როცა ამის ლაპარაკის საშუალება გვექნებოდა და მოვიდოდა, როცა სამართლებრივი რეაგირების გაკეთება შეგვეძლო. მაჭარაშვილმა უთხრა, რომ თუ ჭკვიანად არ მოიქცეოდა, მას ელოდებოდა გარეთ მანქანა, რომლითაც მიაბრძანებდა სადაც საჭირო იყო და ვინც გარეთ დარჩებოდა, კიდევ აი ნოტარიუსის ბაჟსაც მათ გადაახტევინებდნენ. ესე გადავაფორმეთ ეს რიყის ქონება, შემდეგ 2012 წლის არჩევნების და თქვენ ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ჩვენ შევიტანეთ როგორც პროკურატურაში სარჩელი, როგორც ქალაქის, ასევე გენერალურ პროკურატურაში. ამ საქმეებთან დაკავშირებით დაიწყო რაღაც პროცედურები, როგორც ვიცი, ბატონი ვალტერის მხარე დაიკითხა, ჩვენი მხარისთვის არც არავის მოუკითხია ჯერჯერობით და ბოლო კომუნიკაცია იყო 2023 წელს პროკურატურიდან, რომ საქმე მიმდინარეობს განხილვაში კიდევ და ძიებაში. თუ გვინდა რომ ამოვწუროთ რიყის საქმე ბატონ ვალტერს და მერე გადავალ სხვა ქონებებზე. თქვენ რეალურად ნიორაძეებს წარმოადგენთ. ნიორაძეებს წარმოადგენთ. ბატონებს ხომ არ სურთ რიყის ნაწილში დაამატონ ფაქტების ან სხვა გარემოებების შესახებ ინფორმაცია? ბატონი თორნიკე ან ბატონი ვალტერი. თქვენ შეგიძლიათ თუ გაქვთ სურვილი მიკროფონიც ჩართონ. რიყის ნაწილში ხო არ გნებავთ? გამარჯობათ, მე ვარ ვალტერი შაკაია, აფხაზეთიდან ტოლვილი. ორი ძმა დავკარგე უგზო უკლოდ და დღესაც არ ვიცით სად არია, მარტო სახელი და გვარები აწერია აქ გმირთა მოედანზე. დარჩათ ობლები ორივე ძმას და ორივეს მოვკიდე ხელი ჩემი ესენი და წამოვიყვანეთ და წამოვედი თბილისში. რა აქ ისეთი გაჭირვება და ისეთი ამბავი და ძლივს გაგვაქვს ერთ ოთახში ვცხოვრობ 7-8 კაცი და დავიწყე ფიქრი ჩემით რაღაცა და მოვხვდი რიყის ტერიტორიაზე. ერთი რესტორანი, ორი რესტორანი, სამი განლაგებული მანქანები დგას და ვიფიქრე შეიძლება მეც გავაკეთო მეთქი რამე და კუთხეში იყო მუსორის საყრელი ადგილი და იყრიდნენ მუსორს და ეს დავასუფთავეთ 22 მანქანა მუსორი გავიტანეთ და ერთი ნახევრად აგურის და ნახევრად ფაცხა ავაშენეთ. ამის მერე ნელ-ნელა დავიწყეთ და გავიფორმეთ მიწის ნაკვეთი 1990 კვადრატული მეტრი და საკუთრებაში გადმოგვეცა ეს ყველაფერი ჩვენ. დავდგით 17 კუპე, ერთი დიდი სამზარეულო და მუშაობდით ნორმალურად, ადამიანურად. არავის არ უშავებდით და 32 რომელი წელია ბატონო ვალტერ? ეს არის 2003 4. არა, როცა გაიფორმეთ და ამუშავეთ რესტორანი, რომელი წლებია ეს? როცა გავიფორმე, ეს არის 2005 წელი. 2005 წელი. ზუსტად არ მახსოვს, იქ მიწერია პროკურატურაში საბუთების გამოძიება რო დავიწყეთ იქ. რა ერქვა ამ რესტორანს? რესტორანს ერქვა მეგრელები და ნატურის ხე. 32 ტოლვილი მუშაობდა ოჯახი ჩემთან ამ რესტორნებში. და მუშაობდით ნორმალურად, ყველა ესერად გვიქცეოდა და ჩვენ ერთი კაპიკი ვალი სახელმწიფოში არ გქონია. სამი რესტორანი ავაშენეთ, ნოლიდან დავიწყეთ და სამი რესტორანი და ერთ დღეს მოვიდა ვიღაცა ახალგაზრდა ბიჭი და მითხრა გიბარებენო შენ და შენს მეუღლეს პროკურატურაში, ქალაქის პროკურატურაში. რა არის, რისთვის ხო არ იცით? მეთქი რა უნდა პროკურატურა ჩემთან მეთქი, მაგრამ რომელი წელია ეს ბატონო ვალტერ? 2005 წელია ეს. როცა გიბარებენ. გიბარებენ, ხო. მაგრამ დევნილობაში რომ იყავით, რომ ჩამობძანდით აფხაზეთიდან 90-იანი წლები იყო ალბათ, ხომ? კი. და 90-იან წლებში დაიწყეთ ამ პროექტზე მუშაობა რიყეზე თუ მოგვიანებით? 91 წელში დავიწყეთ. ამას გეკითხებით. ესე იგი თქვენ 1991 წელს დაიწყეთ აგურ აშენეთ ეს თქვენი კი ბატონო. და 2000 კი ბატონო. და 2005 წელს მოგადგათ პროკურატურა. პროკურატურა მომადგა და წამიყვანეს ორივე ცოლ-ქმარი დაგიბარეს. პროკურატურაში, მე ცალკე ოთახში, ქალი ცალკე ოთახში. დიახ. ის მაჭარაშვილიში ძალიან ხშირად რა ერქვა მაჭარაშვილს? თქვენ ხო არ გახსოვთ? ჯონდო მაჭარაშვილი. ჯონდო, იმიტომ რომ ჩემ კოლეგასთან რო ვიყო პირნათელი ბატონ გურამს არავინ არაფერს არ ვერჩით და არც მაჭარაშვილების გვარს. ამიტომ სახელი ვახსენოთ ხოლმე. კი ბატონო. ხო და წაგვიყვანეს და მოაწერეთ ხელიო თუ არაო, ამას გიზამთ, იმას გიზამთო. რას გიზამთო? ბოდიში და ახლა აი მე მითხრა შენ და შენ მეუღლესო ბორჯომის ბოთლზე დაქსვამთო და შენ შვილს საერთოდ მინდორს არ ვანახებთო, ისე იქნებიანო ციხეში გამომზდეულები. ეს პროკურორმა გითხრა. ხო, პროკურორმა მითხრა ეს. მერე დამიკეთა კარები და საღამომდი, ცოლი სად იყო არ ვიცოდი. მე ცალკე ვიყავი იქ, შემოვიდოდნენ, ბიჭო, რა შვები შენ, და ხო იცით როგორ აპამპულებენ დაჭერილ კაცს. საღამოს მერე გამომიშვეს და წამოვედით ჩვენს ფარცხებში. ვიფიქრეთ, მოდი ერთი იმას შევხვდებით ვთქვით, ვიფიქრეთ ბოკერიას, იმიტომ რომ კარგად ვიყავით მაგასთან, პატივიცემა, ყურადღება, ჩემი ცოლი იქ დატრიალებდა ყველას და გიგა ბოკერიას, პარლამენტში შევხვდით მაგას. დატრიალებდა რას ნიშნავს? დადიოდა მეგრელებში, ბოკერია, რესტორანში? მეუღლე დატრიალებდა, დადიოდა ეგ. და გიგა ისე მოდიოდა. ვისი მეუღლე? ჩემი. მოდიოდა ბოკერია? ბოკერია ხშირად სულ ყოველდღე იქ იყვნენ, კაცო, ესენი მთელი ნაციონალური ბანდა იქ იყო. ქეიფობდნენ თუ რისთვის დადიოდნენ? ბატონო? ქეიფობდნენ, ვახშმობდნენ. ქეიფობდნენ, ქესვამდნენ და მიდიოდნენ ახლა. ფულს არ გვაწერდნენ და არაფერი, მაგრამ მიდიოდნენ ისე და ამა თურმე რა ქონია გულში ჩადებული მე ფულს არ გაწერდნენ რას ნიშნავს ბატონო ვალდე? ბატონო? ფულს არ მაწერდნენო რას ნიშნავს? არა ისე ახლა რომ ეკეიფად ეჭამათ და ისე რომ წასულიყვნენ გადაუხდელობად ეგეთი არ იყო. იხდიდნენ. კი ბატონო, ამას გულისხმობდით. კი ბატონო. ხო და პოკერიასთან რომ მივედი მე ვარ ჩემი მეუღლე და ჩემი მეუღლეს და. ხო და სად შეხვდით ბოკერიას? პარლამენტში. ამ შენობაში. ხო, ამ შენობაში პარლამენტში ერთი პატარა ოთახი იყო და იქ მოვიდა და დავსხედით და ვუთხარით, ასეთი ხალხი ვართ, ეს ვართ, ტოლვილები ვართ, განადგურებული ხალხი ვარ და ძლივს რაღაცა ავაშენეთ, კაპი, ნასესხები ფულებით იმით და მოგვეცით ნება არ თუ ნება რომ ვიმუშაო და გავუწიოთ, მე ვუთხარი აქ მოსორი საყრელი იყო, გავალამაზეთ, გავამწვანეთ, რაღაცები დაურგით და ისე ლამაზად გამოიყურე. გეყოფათო რაც მუშავეთო და ათი სხვაგან მონახეთო ადგილიო. აი ეს იყო მისი პასუხი და ასე ხელი წყნეთის მხარესო. წყნეთის მხარესო იქიცად მე იშოვეთო მიწაო და იქ გააკეთებთო სამქონდა მე მაგის გასაკეთებელი ფული მაშინ. ამის მერე იყო ბოდიში ბატონო ვალტერ, ბოკერიას რომ შეხვდით პარლამენტში, უამბეთ რომ პროკურატურაში ვიყავი, იქ დამემუქნენ რომ კი, ყველაფერი უთხარი, მაგრამ იმიდან ისე გამოდიოდა კმაყოფილი იყო. რას ნიშნავს კმაყოფილი იყო? პროკურატურაში რომ ასე ბახშინებდნენ და მეკცეოდნენ, რაგი ჩქარა გავუყრით ამას. კმაყოფილი რომ იყო, საიდან დაასკვენით? საიდან დაასკვენით, რომ ლაპარაკობდით, მაშინ მომჩნევდი რაღაცა მიმიკებს, როგორ იქცეოდა და მერე როგორ ვიქცეოდა ჩვენ სამივეს. მე მგონი თქვენ პირველი ადამიანი ხართ, ვინც მის მიმიკებს ამჩნევს. აჰა. მერე? სახლში წავედით, ჩვენ სულ იქ გვეძინა და იქ ვათანებდით და ვაღამებდით. და დილის 5 საათია და მოვარდნენ ესენი ერთი 30 კაცი იქნებოდა სოზარსობარს დიდი მადლობა იქ იდგა 5 საათზე და ჩვენ გვიცავდა, მაგრამ ამათან ვის შეძლო ვისი დაცვა. ხო და ერთი ტრაქტორი მოაყენეს, ერთმა ტრაქტორმა ეს ახალი შენობა ვერ დაანგრია და მეორე მოიყვანეს ეს კუპეები დაესივნენ და ვინ სად რას ყრიდა და შიგნით რაც ქონება იყო სად და სად გაქრა ღმერთმა იცის და აი ასე გამწარებული ხალხი და მშიერი ტოლვილები მინდორზე დატოვეს ამ ხალხმა. ყველა კიროდა, ყველა თავს იკლავდა, რა ექნა და ახლა საწყლები საცხა დალაგებული მყავდა, ყველაფერი ნორმალურად მიყავდა და აი ეგ რო დამინგრიეს, მაშინ მქონდა ბანკის ვალი 60,000 ლარი TBC ბანკის. სამივე რესტორანი დამინგრიეს და გაასწორეს მიწასთან. ბატონო ვალტერ, ეს რო დავაზუსტოთ, რომ ნათელი სურათი იყოს მოსახლეობისთვისაც, ვინც გვისმენს. მანამდე ვიდრე დანგრევას დაიწყებდნენ, ან რამე დოკუმენტი წარმოგიდგინეს, რომ თქვენი ეს აშენებული უნდა დავანგრიოთ, ეს ერთი. და მეორე, მოგცეს თუ არა წინადადება, რომ დანგრევამდე შიგნით არსებული თქვენი ქონება სადმე გაგეტანათ, ან წაიღეთ. დოკუმენტი არაფერი მაგათგან არა, ეს არ უჩვენებია. არა, გამორიცხულია ეს, მარტო გვაშინებდნენ. ქონებაზე თუ მოგცეს წინადადება, რომ აი აქ რომ არის თქვენი ღუმელი, თებშები, ჭიქები და 1000 რაც რესტორანში საჭიროა, სამზარეულოში და ვთქვათ ამ კუპეებშიც, შეგიძლიათ ეს ქონება წაიღოთ, რომ რათა დანგრევას ვაპირებ და შეიძლება საწყობი მონახეს და იქ მიქონდათ. არა, თქვენ მოგცეს წინადადება, რომ თქვენი ქონება წაიღეთ. არა. პირდაპირ მიადგინე და ქონებიანად დაანგრიეს? დაანგრიეს ტრაქტორებით, ორი ტრაქტორი და ერთი 20. ქონება შიგნით იყო ამ დროს. ქონება შიგნით იყო. გამოქონდათ ის, მაგრამ მიწა და შენობა კანონიერი იყო ეს კითხვა. მიწაზე და შენობაზე არ გედავებოდნენ, რომ უკანონოდ გაქვთ. არა, მე კანონიერად მქონდა 1990 კვადრატი მიწა, მე გაფორმებული ეგერ მიდევს პროკურატურაში. ესე იგი, არც დოკუმენტი გაჩვენეს დანგრევის თაობაზე და არც წინადადება მოუწია თქვენი ქონების გამოტანის თაობაზე. არა. ისე დაანგრიეს ქონება. დაანგრიეს ერთი თვის მერე. რა მოყვა ამ დანგრევის დროს ქონება შიგნით? რა მოყვა დაანგრიეს რაღაცა სკამები და მაგიდები წავიღეთ საწყობში და იქაც ფული გადაგვახდევინეს რომ მივიტანეთ და მეტი რა დარჩებოდა, საინები დაინგრა, ღუმელი ყველაფერი დაინგრა, პოლი მარმარილოსი იყო, ყველაფერი დაინგრა. აი იყო კაშმარი, ამას კაცი რო შეხედავდა, მერე დავიჭირე ნერვოზი, ვარ ნერვიული, ხელების კანკალი ამივარდა ამ ნერვიულობით და ძლივს უმტკავდა, ძლივს დავდივარ, რა ვიცი, ახლა კი არ ვტირი, მაგრამ ასე ეს ცხოვრება და რა ვიცი. ბატონო ვალტერ, თქვენ წინასწარ შეგატყობინეს, რომ თუ ასე არ გააკეთებ, არ წახვალ, არ გადახვალ, არ გაიტან ქონებას, ამა და ამ დღეს ჩვენ მოვდივართ ტრაქტორებით. არა, სულ არ ვიცოდი ისე, ღამით დამირეკეს, ტრაქტორი არისო მოსულიო და მუშები და მილიციონერები. დილის 5 საათზე? 5 საათზე, ხო. გამთენიისას. ხომ არ გახსოვთ რომელი დღე იყო, თარიღი გახსოვთ? დღე არ მახსოვს ქალბატონო. 2005 წელია? კი. არა, 2006 წელია. 2006 წელია უკვე. 6 წელი ჩვენ როგორც გადავაფორმეთ, ეს 30 ივლისს, ჩვენ ვუთხარით, რომ რამოდენიმე ღონისძიება გვქონდა ჩასატარებელი და ეცლია და ეს საერთოდ არ გაითვალისწინეთ, ეს იყო გამთენიისას. დაარტყეს ალყა, არც ჩვენს შეგვიშვეს ობიექტამდე და ერთი ტრაქტორი მოიყვანეს, აი ეს შენობა, ეს იყო, იმიტომ არ ვთქვი მე, რომ ეს ჩვენი შენობა რო იყო, ეს იყო იმ დროისათვის საქართველოში ყველაზე თანამედროვე შენობა, ყველაზე თანამედროვე სარესტორნო სისტემებით აღჭურვილი, იტალიიდან ჩამოტანილი საქონლით იყო აღჭურვილი, ასევე შენობაში იყო ქართველი სკულპტორების მიერ შესრულებული, რადგან ნატვრისხე ერქვა, ქართული სკულპტორების მიერ შესრულებული ფიგურები გეთიასი, ქალბატონი ვერიკოსი და ეს ყველაფერი დაიწყეს დანგრევა, მოიყვანეს ერთი ტრაქტორი და ერთ ტრაქტორს რო შეამჩნიეს, რომ ამას ვერ ერეოდა, ყისიერად მოიყვანეს მეორე ტრაქტორი და ამ ხელა შენობა 2 საათის განმავლობაში მიწასთან გაასწორეს თავისი ინვენტარით. და ეს ყველაფერი იყო განპირობებული იმით, რომ ჩვენ რო დაგვიბარეს და გვითხრეს 5 დღეში უნდა დაგვეცალა, ამათ ეს პროცესი გაეჭიმა სადღაც 1 თვე და ამით იყვნენ შეწუხებულები, რომ ვიღაცას ვერ შეუსრულეს პირობა და ეს იყო სადამსჯელო ოპერაცია. გვერდით ბატონ ვალტერს რო ახსენა, ჰქონდაო ფაცხები, ეს ფაცხები დააშლევინეს, ექსპო ჯორჯიას მიმდებარე ტერიტორიაზე უთხრეს ჩვენ გადაგიტანთ, ვითომ ეს ზარალი რო ნახე და ეს რო დაგინგრიეთ, ამას გადაგიტანთ და დაგისაწყობებთ. ზუსტად ერთ თვეში დაურეკეს და უთხრეს, რომ $3000 ჩამოგვიტანეო, აქ დასაწყობების ფულიო, თორე ამასაც გადაგიყრითო. ბატონო ვაჟა, აი ის ფოტო რაც თქვენ აჩვენეთ, მე ახლა არა ვარ სამწუხაროდ იმ ასაკში, რომ ვიცოდე ეს რესტორნები, მახსოვდეს სად რა იყო და რო ამიხსნათ. ეს შენობა და ის მეგრელების შენობა რა მანძილზე იყო ერთმანეთისგან? ალბათ 30 მეტრის მანძილზე. მაგრამ იყო იქ, ასე მახსოვს თითქოს, რომ კიდევ მეტი რესტორანიც იყო. ეს მეგრელების პაცხები იყო ხელმარჯვნივ, იმიტომ რომ ხელმარცხნივ იყო რესტორანი სარაჯიშვილი, იმათ სხვათა შორის აცადეს. მე მახსოვს, რომ ეს ჩვენი შენობა რო დაანგრიეს, იქ სადღაც ერთი თვის განმავლობაში სხვებს აცადეს ამას ამბობ. იმიტომ რომ ეთქობა სხვები უფრო მარტივად დაყვენ და არ იყვნენ ამდენჯერ პროკურატურა არ იყო ჩასართავი და არ იყო ალბათ ის ღონისძიებები მისაღები. ბატონო ვაჟა, თქვენ ნიორაძეების ნაწილში და ბატონი თორნიკეც ამ მიმართულებას წარმოადგენთ, ხო თქვენ? და ბატონი ვალტერი, თქვენ ერთი და იგივე პროკურორი გელაპარაკებოდათ? ეს ჩვენ რიყის საქმეზე, ჩვენ ეპიზოდზე და ბატონ ვალტერის ეპიზოდზე იყო ეს ჯონდო მაჭარაშვილი. ჯონდო მაჭარაშვილი. და განსხვავება ამ ორ საქმეს შორის, როგორც ხვდები, ის არის, რომ თქვენ ნინო გინტურთან გადააფორმეთ ზეწოლის ქვეშ და ბატონმა ვალტერმა არ გადააფორმა. ნინო გინტურის, ეხლა ბატონ ვალტერის შეიძლება იურიდიული მომენტები არ იცოდეს, ბატონმა ვალტერმა ეს ქონება მიიღო მემკვიდრეობით. და მემკვიდრეობა ეს რო დაუწყეს სართმევა, მემკვიდრეობა გახსნილი არ იყო. ეს საბუთები მე გადავეცი თქვენ სამდივნოს, რასაც მე ვიძახი, ეს არის დოკუმენტალურად დამოწმებული საჯარო რეესტრში. არ დევს მემკვიდრეობის დასრულების დოკუმენტი, ისე აქვთ გაკეთებული ბატონი ვალტერისგან ჩუქების ხელშეკრულება 1950 კვადრატ მიწაზე. და რომ ვიკითხე, მე ამას წინათ მივმართე საჯარო რეესტრს და ვკითხე, რომ როგორ შეიძლება ტრანზაქცია დასრულებული არ იყოს, ისე მოხდეს გასხვისება და მითხრეს, თქვენ რა არ იცით მაშინ რა ხდებოდა. ეს იყო იუსტიციის სამინისტროს ეხლანდელი განმარტება. რო უთხარი, მე თქვენთვის მინდოდა წარმომედგინა დოკუმენტი, რომ ბატონმა ვალტერმა ეს მიიღო მემკვიდრეობით და ეს მემკვიდრეობის დოკუმენტი არ დევს, დასრულებული მემკვიდრეობა დაწყებული აქვს, მაგრამ დასრულებული არა აქვს. ანუ მისი არ იყო მარტივ ენაზე რომ ვთქვათ, მისი არ იყო ჯერ ქონება, კი. ვისგან მიიღეთ მემკვიდრეობით ბატონო ვალტერ ეს ქონება? ბატონმა ვალტერ ეს ქონება იყო ბატონი ვალტერის ძახალზე და ძახალმა მიიღო ეს მემკვიდრეობით და რადგან ერთი ოჯახის წევრები იყვნენ და ინვესტიცია კი ქონდა ბატონ ვალტერს ჩადებული, მაგრამ არც უფიქრია ოჯახის. ბატონი ძახალიც დევნილი იყო? არა, მე გარდაიცვალა და თავის ცოლს დღეის მდგომარეობით მის სახელზეა ყველაფერი. კი ბატონო. დაანგრიეს ეს ქონება, შიგნით მოყვა მოძრავი ქონებაც. ამის მერე რა ხდება ბატონო ვალტერ? ამის მერე რა ხდება ქალბატონო და 1000 კაცი მოგროვდა, ვის რა მიქონდა ღმერთმა იცის. ჩვენ რაც მოვასტარით, მანქანის ასხა გავიტანეთ, საწყობი მოგვინახეს დამათმა. ო და დანარჩენი გაიძარცვა. აიღო ნიავქარმა. იქვე მიქონდა ხალხს თქვენი ქონება მოვიდნენ და რაღაცა 3 ლარს, 5 ლარს იძლეოდნენ ვისაც მომეცით ეს და არ მინდა მე უთხარი რაც გინდა წაიღეთ. გასაგებია. ანუ ნებართვას აძლევდით რო წაიღეთ. კი. სამი რესტორანი ასე გაანოლეს ამ არაკაცებმა. მიზანი რა იყო? რომ ეს დოქები აშენებულიყო თუ რა ხდებოდა იქ? არა, მიზანი იყო ის ქალბატონო თია, რომ ჩვენ რო ჩამოგვართვეს ეს ქონება, ეს ქონებები რო სარაჯიშვილიც რო ეხლა სადაც დოქები დგას, იქ რესტორანი სარაჯიშვილი იდგა. ეს ქონებები შემდეგ გაერთიანეს, შემდეგ გაყიდეს თუ არ ვცდები 7 მილიონად და მერე ერთი თვის მერე დაიბრუნეს 17 მილიონად უკვე. უგულავამ დაიბრუნეს. თავისივე გაყიდული ქონება უკანვე დაიბრუნეს. შემდეგ მიზანი იყო ეს. მაქაცარია და მისმა კამანდამ იყიდა. მაქაცარია. მაქაცარია მიყიდა. ვინ არის მაქაცარია? ბიზნესმენია. რა ქვია მაქაცარიას? ხვიჩა. ხვიჩა მაქაცარია მიყიდა და შემდეგ ხვიჩა მაქაცარიასგან გააფორმეს და უკან დაიბრუნეს. შემდეგ სულ რამოდენიმე თვეში, მგონი თვე ნახევარიც არ იყო გასული ტრანზაქცია. გადაუხადეს, მერე მაგაც არიას ეს თანხა ნამდვილად თუ წაართვეს მასაც. მე ვიცი რომ საჯარო რეესტრში დოკუმენტი დევს ამ ტრანზაქციას. დოკუმენტი ბევრი შეიძლება იდოს, მაგრამ რეალურად ხო არ იცით. გადაუხადეს თუ არ გადაუხადეს, მაგას ვერ ვიტყვი ეხლა. არ გქონიათ ბატონ ხვიჩასთან მერე კონტაქტი, რომ გცოდნოდათ რა მოხდა? არა, ჩვენ ფიქრობ და საბუთები ნახე. მესმის. რომ ხვიჩა მაგაც არიან და მისმა პარტნიორებმა იყიდეს 7 მილიონად. კი ბატონო, მაგრამ რომ გაყიდეს 10 მილიონით მეტად და სახელმწიფომ, რომელსაც ყაჩაღები მართავდნენ, ნამდვილად ეს თანხა გადაუხადა, ეს არ ვიცით. არა. ცოტა გასაკვირი კი იქნებოდა. რომ გადაეხადათ. გეთანხმებით სრულად. კი ბატონო. ბატონ თორნიკეს ხო არ სურს რაიმეს თქმა და შემდეგ სხვა ეპიზოდზე გადავიდეთ. რიყის ეპიზოდთან დაკავშირებით არ გსურთ. ბატონო ვაჟა, მაშინ ამ რიყეზე გსურთ, ბატონ ილიას სურს რიყეზე კითხვის დასმა, აბა ბრძანეთ. ბატონო ვაჟა, თქვენ აგერ ბატონმა ვალტერმაც ახსენა, რომ 2005 წელს გაფორმდა ეს მიწა საკუთრებაში, ეს ესეა? 2005 წელს არა, როგორც მე ვიცი, ეს მიწა 2005 წლამდე იყო მისი მძახალის საკუთრება და გარდაცვალების მერე ეს მიწა არ გაფორმებულა 2005 წელს, ეს საკუთრების უფლება არსებობდა უფრო ადრე, რომ გარდაიცვალა, შემდეგ რომ მოვიდნენ წასართმევად, რომ ნახეს ეს გარდაცვლილზე იყო, ვითომ დააჩქარებიეს ამ მემკვიდრეობის მიღება, მაგრამ ისე ეჩქარებოდათ მეთქი, ვიძახი, რომ ის სამკვიდროც არ არის ბოლომდე დამთავრებული. ბატონმა ვალტერმა აღნიშნა, რომ 60,000 ლარი ქონდა კრედიტი თუ რა იყო ეს ბანკთან ქონდა რამე ხელშეკრულება? ხო, კრედიტები მქონდა, იმიტომ რომ ეს ქონებები რო აშენდა, ეს დატვირცხე რო აშენდა, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი კრედიტებით იყო აშენებული. ეს კრედიტების აღება, გაფორმება ამ 2005 წლის ქონების ჩამორთმევების პროცესის დაწყებამდე იყო თუ? კი, დაწყებამდე. რამდენი ხნით ადრე იყო დაახლოებით? აი ეს კრედიტი რო გაფორმდა, მერე დაიწყო ამის ჩამორთმევის პროცედურები? კი, ჩამორთმევის პროცედურები შემდეგ დაიწყო კრედიტების მერე, როგორც მე მახსოვს. ბატონო ვალტერ, უკვე ქონდა კრედიტები ნატვრისხის მესაკუთრეებსაც. დატვირთული იყო ეს ქონება ამ კრედიტში? კრედიტში არა. კრედიტში არ იყო ეს ქონებები დატვირთული. გასაგები. კარგით, ამ ეტაპზე მადლობა რიყის. ბატონო ვაჟა, მოგესალმებით და მადლობა მობრძანებისთვის. თქვენ რამოდენიმე საქმე გქონდათ გაერთიანებული, ხო, როგორც ხვდებით? დიახ. თქვენ არ ეუბნებოდით მაშინ იმ დროინდელ ხელისუფალს, რომ არსებობს ცივილური წესი იმისა, როგორც ეს დღეს ხდება და დღევანდელი ხელისუფლება აკეთებს, რომ თუ არის სახელმწიფო ინტერესი, ეს გასაგებია, თუ იქ განვითარება ხდება, კი ბატონო, გასაგებია, მაგრამ ამისთვის არსებობს შესაბამისი წესი, რასაც სახელმწიფო ახორციელებს, რომ შესაბამისად მათ უნდა შეეთავაზებინათ ადგილმონაცვლეობა ან მიეღოთ გარკვეული კომპენსაცია. თქვენ იქ გქონდათ საუბარი მაშინ შეფასებასთან დაკავშირებით და ამ შეფასებაზეც რო გვითხრათ. რა ხდებოდა ამ მიმართულებით? ეს ასე ხდება უკვე კარგი ხანია ამ ხელისუფლების. მესმის ბატონო ალიკო, მაგრამ მათ არ აინტერესებდათ ქონების მოცემა კი არა, ხო გეუბნებით რომ მუქარას რო აჟღერებდნენ, მათ იცოდნენ გელანიორაძის სახლიც, კარიც რა ქონდა შემოსავალი და პირდაპირ უთხრეს შენ ცოლს რო დავიჭერთ, ამ ქონებას რო წაგართმევთ, მერე შენ რო ცოლი გამოისყიდო, მარტო ეს ქონება არ გეყოფა, სხვა ქონებებიც გექნება. რომელიც ცივილურ ფორმაზეა ლაპარაკი და ხო გეუბნებით, ჩვენ მე საქმეში სამდივნოს გადავეცი, ჩვენ აუდიტის დასკვნა გავაკეთეთ, სადაც აუდიტი მაშინდელი გაანგარიშებით წერს, რომ ეს ქონება 3 მილიონი დოლარი ღირდა. რის კომპენსაციაზე და რის შემოთავაზებაზეა ლაპარაკი, აქ ფიქრობდით როგორ გადაგვერჩინა სიცოცხლე ფაქტიურად და შემდეგ ეპიზოდებში უფრო ნათლად გამოჩნდება თუ რა მეთოდებით და როგორ მოქმედებდნენ ისინი. არავითარი შემოთავაზებაზეც კი არ იყო. ლაპარაკი თუ მათ აი შემდეგ ეპიზოდში იქნება ეს რა შემოთავაზება, თუ მათ ინტერესს ეს არ აკმაყოფილებდა და ამ ინტერესებზეც მოვყვები რა იყო ეს ინტერესები. კი ბატონო, მადლობა. ეს მე და თქვენ ძალიან კარგად ვიცით, მაგრამ მინდა საზოგადოება მიცოდეს კიდევ ერთხელ. მადლობა. კი ბატონო, სამდამ შემდეგ ეპიზოდზე გადავალთ. ხო არ არის თქვენთვის ცნობილი, რომ რიყეზე ასევე იყო ბენზინგასამართი სადგური, რომლის მეპატრონეც დილით რომ მივიდა, დანგრეული დახვდა უკვე. კი, სწორედ ასე იყო. და შემდეგ აღმოჩნდა ის გლდანის ციხეში. გლდანის ციხის ეპიზოდი არ ვიცი, მაგრამ ზუსტად ვიცი, რომ ეს ესე იყო, რომ დაანგრიეს და ჩვენთვის რო არ დაერეკა ჩვენ თანამშრომელს, იმიტომ რომ ჩვენ დაცვის სამსახური იცავდა ჩვენ შენობას, შეიძლება მისულიყვნენ და ჩვენთვის არ დაერეკა, არ შეეტყობინებიათ ისე დაენგრიათ. კი. და მიზანი გლდანის ციხეში ამ მესაკუთრის ჩასმისა ის იყო, რომ უკვე შემდეგ მეუღლე აიძულეს, რომ თავისუფლების სანაცვლოდ ეს ქონება გადაეფორმებინა და შესაბამისად ალბათ თქვენც იგივებეც გაიზიარებდით, რო არ დავყო გინტურთან რო არ გაგეფორმებინათ დათმობა. სრულიად ვიზიარებ თქვენ მოსაზრებას. შეიძლება უფრო უარესიც გაგვეზიარებია, იმიტომ რომ აი შემდეგ ეპიზოდში ეს ნათლად ჩანს. რიყის ნაწილში გსურთ ხო ბატონი ალუდა და ბატონი სოზარი? მაგ პერიოდში ვინ იყო თბილისის მერი? გიგი უგულავა. თქვენ დარწმუნებული ვარ, რომ ყოველ შემთხვევაში მცდელობა გექნებოდათ იმასთან დაკავშირებით, რომ შეხვედროდით თბილისის მერს ან სხვა ხელმძღვანელ პირებს და აგეხსნათ ან გეტყვათ თქვენი წინადადება ან თუნდაც რაიმე მოსაზრება, ხედვა, როგორ ხდებოდა ეს, რომ ნუ გასაგებია ხო, რომ მეორე მხარე გეუნებათ, უნდა დაცალოთ. ეს ნიშნავს იმას, რომ გეტყოდნენ ასევე, რომ უნდა დავანგრიოთ, ან სხვაგვარად რა მნიშვნელობა აქვს თქვენ ქონება დაიკარგებოდა ცალსახად და ამას ეხლა თქვენ ესე უბრალოდ სანამ რომელიმე რიგითი თანამშრომელი არ გამოგიგზავნიდათ უწყებას ან ტრაქტორს არ მოაყენებდა, ესე არ დაელოდებოდით ამაში, უბრალოდ არაგონივრული იქნება ეს, რომ ვთქვათ, ხო? და ეს გითხარით აბა თქვენ. მესმის, მაგრამ ბატონო ალუდა, ეს მთლიანად დაბლოკა პროკურატურამ. ქალაქის პროკურატურამ წაიღო თავისთან და არც გიგისთან შეხვედრა, არც სხვა ვინმესთან შეხვედრა, ამ ეპიზოდს მთლიანად განკარგავდა პროკურატურა. არა, გავიგე, გასაგებია, მაგრამ ნახეთ. არ მოგვეცა არც იმის დრო, არც იმის შანსი, რომ ვინმე შევხვედროდით. შეხედეთ მე რას გეკითხებით, პროკურატურამ დაბლოკა გასაგებია, მაგრამ ნახეთ თქვენი პარტნიორი, ასე ვთქვათ, თქვენი მარწმუნებლის პარტნიორი აქ საჯარო სხდომაზე გააჟღერა ის, რომ მაგალითად ბოკერიას შეხვდიო, ხო? ეხლა ბოკერია პირდაპირი გაგებით არც მუნიციპალური ინსპექციის წარმომადგენელი იყო და არც პროკურატურას წარმოადგენდა. გასაგებია, რომ საერთო ჯამში ალბათ ყველაფერს წარმოადგენდა, თუ მისი აღქმით არც ვიცი, ცხადია, რომ რაღაც გარემოებიდან გამომდინარე ცდილობდა, რომ კონტაქტი დაემყარებინა, რომ მისი პოზიცია გაიჟღერებინა ხელისუფლებისთვის. ჩვენ ის გვაინტერესებს, რომ ეს თქვენ ნახეთ, არაგონივრულიც იქნება. თქვენ ხო კარგად ალბათ იურისტი ბრძანდებით, ხო? ნუ გასაგებია, მით უმეტეს ალბათ ადვოკატი ასევე. არა. მით უმეტეს, კი ბატონო. ნახეთ, თქვენ ხო თქვენი მარწმუნებლის ინტერესიდან გამომდინარე ყველა კანონით გათვალისწინებული ღონე უნდა იხმაროთ იმისთვის, რომ მის ინტერესები ჯეროვნად წარმოადგინოთ, ხომ ასეა? ეს გაცნობიერებული გაქვთ იურისტი ბრძანდებით და იურიდიული მომსახურებას როდესაც ეწევით, ამისი ვალდებულება ავტომატურად გადმოდის თქვენზე. ხო და ამას გეკითხებით, რომ მუნიციპალური ინსპექციის წყარო, რომელიც თქვენს წინ დგას და ასე ვთქვათ, ამ ბიზნესს ემუქრება და ქონებრივ ინტერესს ემუქრება, წყარო არის მერია. ხო და ეხლა უშუალოდ ეხლა პროკურატურამ წაიღო დაბლოკა, ცოტა გაუგებარი არის. ბატონო, თქვენ რო ძალისხმევა, თქვენი ძალისხმევა იმასთან დაკავშირებით, რომ დაუშვათ მერიასთან თქვენი პოზიცია მიგეტანათ, დარწმუნებული ვარ ასევე განცხადებას, როგორც მინიმუმ განცხადებას მაინც შეიტანდით, ხო, ამას ხო ვერ აგიგზავნოს პროკურატურა კი არა ვერავინ, რომ დაუშვათ განცხადება შეიტანოთ, რომ თქვენი პირობები წამოაყენოთ, მოითხოვოთ შეხვედრა, ახსნა, რომ როგორც ჩემმა კოლეგამ გითხრათ, ხო, რომ ყოველ შემთხვევაში კი ვიცით ისინი როგორი ცივილური ჭარებში მიდგომის მატარებლები იყვნენ, მაგრამ თქვენ ხო თქვენი მხრიდან ეს ხო უნდა გაგეკეთებინათ და გეცადათ და ახლა თუ თქვენ იმას მეტყვით, რომ ეს არ გავაკეთეო, უბრალოდ დაუჯერებელი იქნება და აუხსნელი იქნება ამავდროულად, იმიტომ რომ განცხადების ჩაბარებას კანცელარიაში როგორც მინიმუმ წინ დაუდგოდა, ხო? რიყის ეპიზოდზე ეს არ გაგვიკეთებია ბატონო ავლუ და შეიძლება ბატონ გელას ჰქონდა კომუნიკაცია, რაიმე გამოენახა, მაგრამ არ ამგონია რომ ქონოდა ეს დაბარებაც ჩვენ რო დაგვიბარეს, მე რომ მოვყევი მიცკევიჩს, ეს იყო ჩვენ არავითარი ოფიციალური საბუთი არ მოგვსვლია ამის შესახებ და იმ დროს საფრთხე იმდენად დიდი იყო ამ მუქარის და მე როგორც ვიცი, იმ დროს გელა ნიორაძეს არავითარი სხვა მოქმედება არ ჩაუტარებია ამ ქონების გადასარჩენად. თქვენ პარტნიორს ხომ არ ქონია ამის მცდელობა? ეს იცით რატო გეკითხებით სურათისთვის, რომ ჩვენ გვაინტერესებს, ანუ შემხედრი ნაბიჯი იმათ მხრიდან, ნუ ხო გესმით რაღაც ეპიზოდურად თითქოს ამოგლეჯილი არის. მუნიციპალური ინსპექციის წარმომადგენლებმა შეიძლება უწყება არ გამოგიგზავნოთ, მაგრამ ეს შეხვედრა ხომ არაოფიციალურ გარემოში ხო არ ხდება, მუნიციპალური ინსპექციის პირი რომ იყო და თავი რო წარმოგიდგინათ და რო შედიოდით შენობაში, ხელმარჯვნივ მახსოვს მე იქ იყო აბრა, სადაც ეწერა რომ თბილისის მერიის მუნიციპალური ინსპექციას წარმოადგენდა ის შენობა, ხო? ანუ თქვენი აღქმა, თქვენი იურისტი ბრძანდებით და დეტალებში ამიტომ გელაპარაკებით ასე და გესმით რაზეც გესაუბრებით. თქვენი აღქმა რომ ნამდვილად სახელმწიფო უწყებაში მიდიხართ, იმიტომ რომ თქვენ რა ფაქტებზე წვევით, ეს შეიძლება რომ სადღაც ქუჩურ გარჩევაში თუ რაღაც არაკანონიერი გზით შეიძლება ეს იყოს რომ ეხლა მოვალ წაგართმევ, წამოგართმევ რაღაცა, მაგრამ ჩვენ გვაინტერესებს დასკვნისთვის გვინდა, იმიტომ მოგიწვიეთ თქვენ ხომ და იმიტომ გინდათ რომ მოყვეთ თქვენი ისტორია, რომ შესაბამისი ასახვა ჰქონდეს ამას. ამიტომ თქვენი აღქმით, ყველა გარემოებით ბრძანდებოდით სახელმწიფოს წარმომადგენელთან, მუნიციპალური ინსპექციის წარმომადგენელი გელაპარაკებოდათ როგორც სახელმწიფოს წარმომადგენელი, ხო და ამ სახელმწიფო წარმომადგენელმა თქვენ როდესაც გითხრათ რომ იცით რა, ჩვენ უნდა რიგი გარემოების გამოთ, რო აღარ გავაგზავნოთ, უნდა დავანგრიოთ ეს შენობა. თქვენ ხო გექნებოდათ შემხედრი პირობა, ხო არ წამოხვიდოდით და დაელოდებოდით 5 საათს, დილის 5 საათს ტრაქტორი როდის მოვიდოდა და თქვენი დაცვის თანამშრომელი როდის დარეკავდა, ხომ? აგერ ბატონმა ბოკერია მოძებნა ვიღაცა სხვამ. ჩვენ გვაინტერესებს მათი ერთიანობაში მათი სახე, გესმით? კი ვიცით ეს, თქვენს გარეშეც ვიცით, სხვა ფაქტებიც ვიცით და მთელმა ქვეყანამ ვიცით, ახალ არაფერს ვერ მოყვებით თქვენ დამერწმუნეთ, მაგრამ ჩვენ გვაინტერესებს რადგანაც მოვბრძანდით რომ ვიყოთ თანმიმდევრულები, რომ აი ამ მცდელობაზე ნახეთ მერთან შეხვედრა, მერიის წარმომადგენელთან შეხვედრა, ეს ვალდებულება, გამიგეთ? სახელმწიფო წარმომადგენლის რაიმე არაფორმალური კი არ ხდება, არაკანონიერი კი არ ხდება. და ეს თქვენი მხრიდან იქნებოდა გონივრული და იმათ მხრიდან ვალდებულება, იმიტომ რომ ამ ხელა ბიზნესის თქვენ როდესაც თქვით რომ 3 მილიონს აჭარბებდაო ქონება, ამას გარდა ბიზნესი ხო ცალკე ფასდება კიდე, ხო? ამიტომ ესეც ხო კარგად გავიგეთ. შესაბამისად ეხლა დაახლოებით ჯამურად რომ ვთქვათ, ქონებრივი ზიანი მარტო რას თქვენ ბრძანეთ, თორემ მე არც დოკუმენტი მინახავს და არც შემფასებელი არა ვარ. თქვენი გაგებით, თქვენი განცხადებით, რაზეც დასკვნა მეტყველებსო არის 3 მილიონზე საუბარი, 100 დოლარზე და ბიზნესი ცალკე ფასდება. ნუ ჯამში გრუბად რომ ვთქვათ ეს ყველაფერი, ბოდიში ამ გამოთქმისთვის, ესე უხეშად რომ ვთქვათ, დაახლოებით 5 მილიონიან ბიზნესი არის საუბარი. ამ 5 მილიონიან ბიზნესს თქვენ დარწმუნებული ვარ რომ ესე ვერ დაელოდებოდით და იყო იმათ მხრიდან შეხვედრის, ასე ვთქვათ, ან მზაობა, ან კონსტრუქციული რაიმე, ან თქვენ გექონდათ ამაზე ძალისხმევა და იმათ გითხრეს, ჩვენ გვაინტერესებს ის რომ მათ ქონდა თუ არა გამიზნული რომ თქვენ ყველანაირ, ასე ვთქვათ, წინადადებაზე ეთქვათ უარი, რომ წინასწარ განზრახული და დაგეგმილი გეგმა მოიყვანათ მოქმედებაში. აი ეს გაგვიხსენით? არა, მე როგორც მახსოვს ბატონო ალუ და არავითარი კონსტრუქციული წინადადება არ წამოსულა და პირდაპირ ვიძახი, გვეუბნებოდნენ, რომ თქვენ თუ ამას არ გააკეთებთ, ჩვენ ამას მაინც ყველანაირად მივიღებთ. თქვენ ამას დათანხმდებით, თუ არ დათანხმდებით, ოღონდ მერე უფრო ძვირი დაგიჯდებათ ამის მოგვარება ჩვენთან. მარტო ამ შენობის გამოცემით არ დავკმაყოფილდები. კი ბატონო. ზეწოლიდან გამომდინარე ეს არ გააკეთეთ, რასაც კითხულობდა ბატონი ალუდა. ბატონო სუზარ, ბრძანეთ. დიახ, ბატონო ვახა. ყარამანიშვილებმა გაიფორმეს ეს რიყე. ერთი თვე ქონდა და მერე უკან მისცეს უგულავა და იმათ 17 მილიონად. 7 მილიონად შეისყიდეს. რუსთავი ორის. ო, იმათ სახელზე იყო მე ის რო ავიღე იუსტიციის სამინისტროდან, იქ ეწერა ყარამანიშვილების ძმები და 7 მილიონი დოლარი. მერე ცოტა ხნის მერე 17 მილიონად გაყიდეს და რა უყვეს და რა ქნეს არ ვიცი. ყარამანიშვილებზე იყო გაფორმებული რუსთავი 2, როგორც რუსთავი 2 არ იყო ყარამანიშვილების, ისე ეს რიყე არ იყო ყარამანიშვილების. ეს იყო არც მაშინდელი მმართველი ელიტა, ვინც იყო სააკაშვილი, იყო უგულავა, ვინც იყო, უბრალოდ ფული გააკეთეს. 7 მილიონის ვითომ იყიდა სახელმწიფომ, 7 მილიონად ვითომ გაყიდა და 17-ად იყიდა მერე უკან და ეს 10 მილიონი ჩაიდეს ჯიბეში. აი ჩვეულებრივი კორუფცია. განსხვავებით თქვენგან, რომლებმაც მართლა ის ნაგავსაყრელი მართალია ქალაქის ცენტრში, მაგრამ გააკეთეთ და ის რო ეს არ იყო მიტაცებული, ის რო აქ ვერ მოგედავებოდნენ ვერაფერში, ჩანს იქიდან რომ ამის შესყიდვა მოხდა არა შევარდნაძის პერიოდში, მერე რო ჰქონდათ, რომ შევარდნაძის დროს კორუფციას ჰქონდა ადგილი, არამედ სწორედ მაშინ, როცა ნაციონალურ მოძრაობამ ხელისუფლებაში იყო 2 წლის თან ის ახალ მოსულზე კი არა 2005 წელს 2 წელი იყო უკვე რაც მოსულები იყვნენ. აფხაზეთზე მოყევით თქვენ ძალიან მძიმე ტრაგედიები გადაგხდა, ძალიან დიდი მსხვერპლი გაიღო თქვენმა ოჯახმა და სად ცხოვრობდით აფხაზეთში? გალის რაიონი არჩიგვარაში. და დატოვეთ ქონება, თქვენი ორი ძმა იქ უგზო-უგლოდ დაიკარგა, ასეთი ყოველგვარი ვერაფერი ქონება ვერ გამოიტანეთ, ააწყვეტ თავიდან ცხოვრება, თქვენი შრომით, თქვენი სიბეჯიდით და ეს ყველაფერი წაგართვეს ხელმეორედ, რა ვიცი, ხელმეორედ დევნილად გაქციეს პრაქტიკულად. კი ბატონო. უბრალოდ მე ქალბატონი მანონი ხო თქვენი მეუღლე? ხო გენახსოვს. მე უბრალოდ მახსოვს მარტო თავისუფლებებისთვის კი არ იბრძოდა, აი ზოგადად სამართლიანობისთვის ბრძოლის სიმბოლოდ იქცა ერთი პერიოდი, ისე აქტიურად იბრძოდა მაშინ სწორედ ხელისუფლების წინააღმდეგ, იმ უსამართლობის წინააღმდეგ, რაც მაშინ ხდებოდა და ძალიან სამწუხაროა, რომ ეხლა თქვენი განაცვლის მერე, რომ ბოლომდე ეს უფლებები ადგენილი არ არის, ქონებრივი უფლებები და იმედი მაქვს, რომ ჩვენი კომისიის დასკვნა ამაშიც დაგეხმარებათ და გარკვეული წინსვლა იქნება. მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ თქვენი სიმტკიცისთვის და დღეს აქ ყოფნისთვის. შემდეგი ეპიზოდი თუ შეიძლება. შემდეგი ეპიზოდი ქალბატონი ნათია ჯიმშელეიშვილის მამა ვახტანგ ჯიმშელეიშვილი დედაენის ბაღში ფლობდა 1085 კვადრატ მიწის ფართობს და მასზე განლაგებულ 1370 კვადრატულ შენობა ნაგებობას, რომელიც წარმოადგენდა ისიც კვების ობიექტი იყო რესტორანი მერცხალი, რომელიც მას შეძენილი ჰქონდა ყოველგვარი კანონმდებლობის დაცვით კერძო პირებისგან 99 წელში 205,000 ლარად და იქაც მიდიოდა ჩვეულებრივი სარესტორნო ცხოვრება. 2007 წლის დასაწყისში თქვენ ალბათ გახსოვთ, თბილისში გაიმართა საპროტესტო აქციები, მთავრობას უნდოდა პიონერთა სასახლის გაუქმება და მისი გადაცემა ბალეტის სკოლისთვის. მაშინ კულტურის მესვეურება და ხალხმა ამას მტკიცედ დაუდგენ და ეს განზრახვა მთავრობამ სისრულეში ვერ მოიყენა. მოიყვანა სწორედ ამ დროს 2000 რამოდენიმე ხნის შემდეგ ჩვენთან სადილოდ მოდის მაშინდელი ვიცე-მერი მამუკა ახვლედიანი რამოდენიმე თანხლებ პირთან ერთად და დედაენის ბაღში? დედაენის ბაღში და ამ დედაენის ბაღზე მერე თავიდან ვიტყვი, რომ ბატონ გელა იღებდა პრევენციულ ზომებს, რადგანაც ჩვენ უკვე ქონება წართმეული გვქონდა, რაღაც ქონებები გავასხვისეთ და ამ ქონებაზეც მიდიოდა ერთ-ერთ კომპანიასთან შეთანხმება, რომ გაგვესხვისებია და მოგვეშორებია, ფასი იყო შესათანხმებელი. იმ კომპანიამ ითხოვა რამოდენიმე კვირა, რომ პარტნიორები ყავდა გერმანელები და შეეთანხმებია თავის პარტნიორებთან თანხა, რომ შემდეგ ეს ტრანზაქცია გახორციელებულიყო. სწორედ ამ დროს მოდის ახლედიანი ჩვენთან თანხლებ პირებთან ერთად სავახშმოდ, ერთ-ერთი თანამშრომელი შემოდის და მეუბნება, რომ ის ვიღაცას ჩვენ ფარდზე ელაპარაკება და იქ ტერასა ისე იყო განთავსებული, სადაც იდგა, მე ვერ დამინახავდა, რომ ამას ვისმენდი და ხმარობდა სიტყვა შეფ, რომ პრობლემის გადაწყვეტის გზა ვიპოვე, უხსნიდა, რომ ამ შენობას ჰქონდა მთლიანი დარბაზი პირველ სართულზე, მეორე სართულზე ჰქონდა კაბინეტების მაგვარი ოთახები და ის უხსნიდა ფერს, ადგილმდებარეობას, ესეთი ფრაზა იყო, როგორ არ იცი. ეუბნებოდა ეს შენობა, სწორედ ახლედიანის სტუმრობიდან სადღაც არ იქნებოდა 15-20 დღე გასული, ბატონი ვახტანგი და ბატონი ვახტანგი 2005 წლიდან უკვე ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ იყო და კომპანიის მართვას ძირითადად ბატონი გელა ახორციელებდა და მეთვალყურეობას და მისი დავალებით მე ბატონ ვახტანგს იბარებენ ფინანსურ პოლიციაში, ბატონ ვახტანგს ჩვენ გავაყოლეთ ადვოკატი, რომელიც მის დაკითხვას არ დაასწრეს. დაკითხვა დაიწყო დილის 10 საათზე და დამთავრდა საღამოს 7 საათზე. ბატონი ვახტანგი ამავე დროს იყო შაქრიანი დიაბეტით ავად და დაკითხვის დროს მოთხოვა, რომ შაქრიანი აბები მომეცითო, რომ მივიღო, ამაზე იგნორირება გაუკეთეს და რომ გამოვიდა, ბატონი ვახტანგი უკვე იმ მდგომარეობაში იყო, რომ მისი პიროვნება ჩამოანგრიეს და როგორც წვებოდა, რომ ამდენ ხანს ეს ავადმყოფი კაცო საპირფარეშოსიც არ შემიშვესო, ადვოკატი საერთოდ მის დაკითხვაზე არ შეუშვეს და რომ ვკითხეთ, რომ რას გეუბნებოდე, რა უნდოდა ჩემგან, ძირითადი მოთხოვნა იყო, რომ ეთქვა, რომ ეს შენობა ნაგებობა რეალურად მისი არ იყო და იყო მისი სიძის, რომ მისი სიძე აქ ათეთრებდა ფულს და ეს შენობა სახელმწიფოს ჭირდებოდა და სახელმწიფოსთვის უსასყიდლოდ უნდა გადაეცათ. იგივე სქემა რა, რა თქმა უნდა ამაზე უარი უთხარით. ჩვენ ბატონი გელა თორნიკე მახსოვს მაშინ არ იყო სრულწლოვანი, ფეხბურთს თამაშობდა და იყო შეკრებაზე საზღვარგარეთ. ბატონმა გელამ გაარიდა თავისი მეუღლე ნიორაძე. თორნიკეს მამა. ბატონი ვახტანგი რა გვარია? ჯიმშელეიშვილი. მისი მეუღლის მამა. გვარებიც თქვით ხოლმე რა, რომ მივხვდეთ. დიახ, ბატონმა გელამ თავის მეუღლე ქალაქს გაარიდა და თვითონაც დატოვა საქართველო, მაგრამ მისი საქართველოს დატოვება ცოტა იყო პრობლემატური, ამიტომ ის საქართველოს ტოვებს ბატონ ალიკო თეთრაშვილთან ერთად, რომ საზღვარზე გასვლის პრობლემა არ შექმნოდათ. ეხლა რომ ალიკოსთან ვერ იეჭვიანებდა თუ გასაქცევად მიდიოდა. ბატონო ვაჟა, ესე იგი, სწორად გავიგე ხომ? ბატონი გელა ნიორაძე იძულების წესით და თქვენ ამის შესახებ უკვე გვიამბეთ, რიყეზე უთმობს სახელმწიფოს თავის მრავალმილიონიან ქონებას. ამის მერე იბარებენ მის სიმამრს, რომელსაც აქვს საკუთრებაში დედაენის ბაღში ობიექტი და ეუბნებიან, რომ შენ სიძეს, ისევ გელა ნიორაძეს, რომელსაც რიყეზე უკვე წაართვეს ქონება, დაადე ხელი, რომ ფაქტობრივად ეს მისი ქონებაა, ესეც დედაენის ბაღში და რომ ის აქ ათეთრებს ფულს. კი. ამას ყვებით, კი ბატონო. რატომ ერჩოდნენ ასე გელა ნიორაძეს თქვენი აზრით? იმიტომ რომ ბატონი გელა თავიდანვე წინააღმდეგი იყო სააკაშვილის გუნდის და ამას ბოლოს მოვყვები. ბატონი გელა კენჭს იყრიდა სააკაშვილის ამ 2003 წლის რევოლუციას რო არქმევენ ესენი იქამდე და ერთ ეპიზოდს იქიდანაც მოვყვები ამას რო ჩავაფთავრებ. ბატონი გელა ტოვებს საქართველოს, ბატონი ვახტანგი ხდება ძალიან ცუდად. ფეხზე განუვითარდა და რომ საჭიროა ამპუტაცია და მას ვაწვენთ სავანტყოფოში. ეგ არის 2007 წლის 19 აგვისტო. ამას იგებენ, და მყისიერად იწყება შემოტევა. მირეკავს მე გრიგოლ ბაიბურთი, ეს არის ეკონომიკის სამინისტროს მაშინდელი თანამშრომელი და მირეკავს პროკურორი მიშა იაშვილი, ეს არის ბოჭორიშვილის, პროფესორი ბოჭორიშვილი რო იყო, იმის შვილიშვილი. და პირდაპირ მეუბნება და სიტყვა ლეკვი, რასაც ხმარობს პრეზიდენტი რო გადაყავთ ციხეში, ეს ეტყობა მისი ტერმინოლოგია იყო მაშინდელი, რომელსაც ამათაც ატაცებული ჰქონდათ, რომ პროკურორი რომ მირეკავს და მეუბნება გელანიორაძეც თუ გონია რომ მისი ლეკვი დატოვა, ესე იგი მე აქ და მას ვერ მოევლება, ძალიან შემცდარად ვიცით სად არის გელანიორაძე. გელანიორაძესაც 24 საათში ჩამოგიბრძანებთ, ეხა დაურეკე და უთხარი რომ და ვახტანგი უკვე რეანიმაციაში წევს გელას სიმავრი და მის სიმავრს რეზბალიცაზე გადავიყვანთო. მე ურეკავ, რა თქმა უნდა, ეს საფრთხე იმდენად რეალური იყო, როცა გირეკავს ეკონომიკის სამინისტროს თანამშრომელი და გირეკავს პროკურორი, მე დაუკავშირდი ბატონ გელას და უთხარი რომ ესეთი სიტუაცია იყო, რომ ითხოვენ აუცილებლად, რომ დღეს ეკონომიკის სამინისტროში მივიდეს წერილი, რომ ჩვენ თანახმავართ ეს ქონება გადმოგცეთ, მაგრამ აი აქ ბატონმა ალიკომ რო იკითხა, რამე შემოთავაზება არ ქონდათო, აუცილებლად აკეთებენ აქცენტს, თქვენ უნდა მიიღოთ ქონება. პირველ ქონებას გვეუბნებიან, ეს იყო ლევან კეჭაძის ქონება სასტუმრო, რომელიც წაართვეს, უნდა მიიღოთ ეს ქონება. რა თქმა უნდა, გელანიორაძე ამ ქონებაზე ეუბნება უარს, რომ წართმეული კაცის ქონებას მე ვერ მივიღებ. ვინ იყო ლევან კეჭაძე ახალგაზრდებს რო უთხრათ? ეს იყო შინაგან სამინისტროს ერთ-ერთი თანამშრომელი, რომელსაც როგორც მე ვიცი, როგორც ბატონ სულხას დააბრალეს, რომ ეს ქონება მისი იყო, აყიდინეს სახელმწიფოსთვის გადააცემინეს იგივე სქემით. და შემდეგ წაგვიყვანეს მაჩაბლის ქუჩაზე, სადღაც 200 კვადრატული ფართი იყო, სადაც იყო განთავსებული, როგორც მახსოვს, რაღაც პოლიტიკური ოფისი და ხალხი ცხოვრობდა და უთხარით, რომ აქ ირაკლი წერეთლის ოფისი იყო და აქ ხო ეს ხალხი ცხოვრობს კიდევაც და პოლიტიკურ საქმიანობას ამ ხალხსო ისე გამოგიბუნძულებთო აქიდანო, ამაზე თქვენ არ ინერვიულებთ. ვინ თქვა ეს? ეს გვეუბნება ბაიბურთის კომანდა რა, იქ ვინც არის, ვინც ამას გვთავაზობს, რომ ეს ქონება უნდა მიიღოთ, მაგრამ ქვეტექსტი ჩვენ რატო უნდა მივიღოთ ქონება, ეს გამოჩნდება ბოლოში, რომ ჩვენ ამაზეც უარი უთხარით და ბოლო-ბოლო დაგვიბარეს, რომ ერთი ქონება გვაქვს უზნაძის ქუჩაზე, ამ ქონებას მიიღებთ, თქვენ თუ ამ ქონებას არ მიიღებთ, ამ დედაინძმახს მაინც დაგართვებთ. განწყობა არის. მაგრამ ეს ქონებები, რასაც გთავაზობენ, მიიღეთ, იგულისხმება სანაცვლოდ დედაენის. კი ბატონო. რომ ეს ჭირდებათ, რომ ეს ტრანზაქცია არ იყოს ისე გაფორმებული, რომ შემდეგში წარმოჩინდეს, რომ ეს ქონება ჩვენ წავართვით, იმიტომ რომ ეს ქონება ვიღაცისთვის ჭირდებათ. ნუ რა თქმა უნდა, მე ურეკავ ბატონ გელას და ვეუბნები, რომ მე უნდა შევადგინო წერილი, მიუტანო, თორე აქ ატყდება ერთი ამბავი და შენზეც არის რეალური, რომ იციან, ნუ მითხრეს უკრაინაში, აქა და ამ ქალაქში არის და ჩამოვაბრძანებთ რა. და მე წერ წერილს, როცა ვახტანგ ჯიმშელიშვილი არის რეანიმაციაში, ხელს ვაწერ მე და ამ წერილის მერე საწავიდა ეს წერილი, იმასაც მოგიყვებით და ეს იყო ჩვენი ერთ გათვლაც კი იყო, რომ მე მომეწერა ხელი ან ვინმეს მოეწერა, რომ შემდეგ რომ ესენი ყოველთვის ხო არ იქნებოდნენ და დადგებოდა ის მომენტი, როცა სამართლებრივი დავა ამ საკითხებზე წავიდოდა. მოვაწერე მე ხელი, ხვდება ეკონომიკის სამინისტროს შესასვლელში პროკურორი იაშვილი და პროკურორი იაშვილი მეთვალყურეობს იმას, რომ მე ამ წერილის ასლი არ მქონდეს, რომ ჩავაბარებ. მე რო ჩავაბარე, რაღაც არ მახსოვს, დავყონდი, შევბრუნდი კანცელარიაში და ვთხოვე, რომ ასლზე ბეჭედი დამირტყით რა, რომ ეს და ეს ჩავაბარე მე სამდივნოში, რომ მქონდეს, რომ ეს მართლა ჩაბარებული გვაქვს. ამის შემდეგ გელანიორაძის დამალვას აზრი არა აქვს. ბოდიში და არ მოგცეს ეს ასლი. ასლი მომცეს, ოღონდ ის სანამ შენობაში იყო, მეთვალყურეობდა, რომ მე ეს არ მქონოდა. ყველანაირად, მაგრამ მისი დატოვების შემდეგ ვთხოვე, მივბრუნდი და ვთხოვე, რომ ეს და იმათმა ვერც გათვალეს ის, რომ რა შეიძლება ჩვენ ეს დაგვჭირვებოდა. შემდეგ გელანიორაძე ჩამოდის საქართველოში, ჩვენ ვიწყებთ ყველანაირ მოქმედებას, რომ ჩვენ უკვე ერთხელ ვთვლიდით, რომ სახადი უკვე გადახდილი გვქონდა და მეორეჯერ არავინ შეგვეხებოდა. და გელა ნიორაძე თავისი არხებით, მაშინ ეკონომიკის მინისტრი არის გიორგი არველაძე და შეუთვალა, რომ ერთი ქონება წამართვით, ეხლა მეორე ქონებასაც მართვებთ, ნუ ესე ხო არ შეიძლება და გიორგისგან წამოვიდა, მახსოვს ესეთი წინადადება, რომ მე ამას ყველანაირად გავაჯანჯლებ, მაგრამ ამაზე არის პრეზიდენტის წერილობითი განკარგულება, თქვენ თუ რამე არხებით შეესწებით, რომ ეს შეაჩერეთ, თორემ მე ამას არავინ არ შემეკითხება, ისე მოხდება ამის ბოლომდე დასრულება. ამას ამბობს მინისტრი გიორგი არველაძე. ხო, უთვლის ისი პირით უთვლიდა. გელა ნიორაძის ახლობლის პირით შემოუთვალა, რომ გიორგიმ ესე თქვა, მე ეს ბატონი გელასგან ვიცი, რომ სანამ და ზუსტად მან პირობა შეასრულა, სანამ ის მინისტრი იყო, ეს ქონება არ გადაფორმებულა. შემდეგ, როგორც თქვენ იცით, 2007 წელს ამათ ძალიან გაუჭირდათ იმ ცნობილი აქციების შემდეგ პრეზიდენტს მოუწია გადადგომა და პრეზიდენტის გადადგომის შემდეგ მის მოვალეობას ასრულებდა ქალბატონი ნინო ბურჯანაძე. ქალბატონი ნინო ბურჯანაძის ერთ-ერთი თანაშემწე იყო ბატონი გელა ნიორაძის მეგობრის შვილი და მან თხოვა, რომ შეადგენდა წერილს, სადაც წერდა, რომ ქალბატონი ნინოს მიეღოს ზომები, რომ ეს არ იყო მისი ოჯახის სურვილი, რომ ეს ქონებები ესე გაცვლილიყო და როგორც პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელს მიეღო რამე გადაწყვეტილება. არავითარი რეაგირება არ მოყოლია ქალბატონ ნინოსთან ამ წერილობით კომუნიკაციას და ეს ყველაფერი ნახლდება 2008 წლის 16 ივნისს. ჩვენ ვზივართ რესტორან აფეტრებში, მე, ბატონი გელა, ვანო ხუხუნეიშვილი, საქართველოს ჯარების პირველი სარდალი ივანე ჭელიძე და ვამბობთ, რომ რა ხდება ეს, ბატონ ვანოს უზიარებთ, რომ შენც ხო მაგათი გუნდის წევრი იყავი და როგორ ხდება, ამ დროს ხდება ამ რესტორნის ალყაში მოქცევა ფინანსური პოლიციის თანამშრომლების მიერ. და მათი ინტერესი, სადაც ბატონი გელა მიდიოდა, ყველგან წარმოადგენდა, რომ ამას ჩემზე, რომ ამასთან შეგიძლია თავისუფლად ილაპარაკოთ, ეს იგივე ჩემი შვილია. და ეს ფრაზა ჰქონდათ ყურში ჩაჯენილი და ეგონათ, რომ მე ვიყავი თორნიკე ნიორაძე. ხდება ბატონი გელას აყვანა და ჩემი აყვანაც. და რომ მივყავარ, მე ერთ-ერთი ამყვანი მეკითხება, რომ თქვენ რა გვარის ბრძანდებითო და მე ვთქვი, მე მანია ვარ მეთქი. გადაძახა ესო ის ნიორაძე არ ყოფილაო. რომ თორნიკეს რო აიყვანდნენ, მერე თორნიკეს შანტაჟით ყველაფერს გააკეთებიებდნენ. ეხა არასრულწლოვანი შვილის შანტაჟით და მე დამტოვეს, ბატონი გელა წაიყვანეს, სადღაც ბატონმა ვანომაც ხუხუნეიშვილმა რაღაც ზარები გააკეთა მახსოვს და ბატონი გელა სადღაც 40 წუთში უკან დააბრუნეს და ბატონმა გელამ უთხრა, რომ ეს იყო იმ ცინიზმის ზღვარი, რაც მან იქ მოისმინა და ისაკლა, რომ მაინც წინააღმდეგობას უწევდა ამის მერე. სულ ორ დღეში ალბათ იქნებოდა 18 ივნისი, ისევ რეკავს იაშვილი. რომელი წელია ეს? 2008 წელი. და იაშვილს ჰქონდა ესეთი პრინციპი, რომ ეს მაშინ ეკონომიკის სამინისტრო იყო დედაენის ბაღ და ალექსანდროვის ბაღ და დამიბარებდა, 2 საათი დამაყენებდა, რომ ვითომ რაღაც უნდა გადაეწყვიტათ. იმიტომ რომ ბატონ გელას ნათქვამი ქონდა, რომ თუ როგორც მე ისე შეგიძლიათ ვაჟას უთხრათ, ვაჟა ყველაფერს ამბავს მოგვიტანს. ჩვენ დამაყენებდა ესე 2 საათი, მე ცინიკურად მეტყოდა, რომ მიბრძანდით დღეს არაფერი არ არის და კარგად და ეს ამ პერიოდში ხშირად ხდებოდა ხოლმე, ხან ბაიბურს დაარეკინებდნენ და გვიბარებს გვხვდება ბაიბურთი, გრიშა, ეს პროკურორი იაშვილი, ეკონომიკის სამინისტროს თანამშრომელი, ეკონომიკის იურიდიული სამსახურის თანამშრომელი გიორგი ქუთათელაძე და მინისტრის მოადგილე ბექა ოქროსთვარიძე. აქ უკვე ესენი ძალიან შეურაცხყოფილი არიან, ეტყობა ზევიდან უთხრეს, რომ უკვე პრეზიდენტმა ერთი განკარგულება გამოსცა და ვერ შეასრულეთ, ეხლა უწევს პრეზიდენტს მეორე განკარგულების გამოცემა ამ ფაქტზე. და ეს ქუთათელაძე იყო ძალიან შეურაცხყოფილი და მახსოვს გვეუბნება ესეთ რაღაცას, ნუ გადაეტყვა ძალიან დატუქსეს ზევიდან და თქვენო მე რამდენიჯერ უნდა მოგიყვანო თუ აქო და ეხა პირდაპირ ეთერში მიდის და ორ ამხელა ეტყობა იქ შემოუთვალეს ორ ამხელა სტირებსო, ორ კაცს თავი როგორ ვერ მოუგრიხეთო და უცებ განმუხტა ბექა ოქროსთვარიძე ვლაპარაკი აქო ჩვენო საჩხუბრად ხო არ ვართო, ის უფრო აკადემიური იყო და ჩვენო ვართო აქ ამ საკითხის გადასაწყვეტად მოსულიო და შევთანხმდით რომ 2008 წლის 28 ივნისს მივიდოდით და ამ ქონებას გადავაფორმებდით. მაგრამ ამ დროს ბატონი ვახტანგის ჯიმშელეშვილის მდგომარეობა ძალიან მძიმდება. და ბატონმა გელამ დაურეკა ბაიბურთს და უთხრა, რომ ის ვერ მოაწერდა ხელშეკრულებას ხელს, იმდენად მძიმე იყო მისი ფიზიკური მდგომარეობა. ბაიბურთმა უთხრა, რომ უთხარიო ბატონ ვაჟასო, ჩვენო დაგვიკავშირდესო და ჩვენ ამ პრობლემას მოვაგვარებთო. მე რა თქმა უნდა უკავშირდები, მივდივარ ციური ბერიძესთან, ნოტარიუსთან, ეს გიორგი იღებს ქუთათელაძე ციური ბერიძესგან ამ წიგნს, სანოტარო წიგნს და ამ გამზადებულ აქტებს და მივდივართ ვახტანგ ჯიმშელეიშვილთან მიცკევიჩის ქუჩაზე სახლში, სადაც ხვდება ქალბატონი ნათია, ვაყენებთ საწოლი და ვსვამთ ეტლზე და მოგვყავს მისაღებ ოთახში ხელშეკრულებების ხელის მოსაწერად და ამ დროს ვეუბნები, ხო ხედავთ მეთქი რა მდგომარეობაში არიან, ჩვენ ფაქტიურად შეთანხმებულები ვართ. მოდით ნურს თქვენ გადმოგვიფორმებთ იმ ქონებას, იმიტომ რომ იმ ქონების აღების სურვილი დიდად არ მქონდა და მე წარმოდგენილი მაქვს ფოტოსურათები, ჩვენ რა შენობა გადავეცით და რა შენობა გადმოგწეს 400 კვადრატულის მთლიანად ამორტიზებული, მთლიანად განადგურებული. ეს უზნაძის ქუჩაზე შენობა, სადაც ტოლვილები იყვნენ და შემდეგ ამას ვეუბნები, რომ წაიღეთ ეს დედაენის ბაღის ქონება, გელანიორაძე ამაზე თანახმა იქნება და მოკვდება ეს კაცი ხო, როდესღაც იქნება და მოდი მაშინ მოვაწეროთ ხელი და ამ საცოდაობას ნუ გავაკეთებთ. ამაზე გაგიჟდა ქუთათელაძე, რომ მე დღეს ტრანზაქცია დღეს უნდა დავამთავრო. ეს სად ხდება კლინიკაში? სახლში ბატონ ვახტანგისთან. იქ მოვიდა ნოტარიუსი ციური. ნოტარიუსი არავინ, ნოტარიუსს წიგნი გამოართვა ამ ქუთათელაძე ამ საბუთებთან ერთად, ნოტარიუსი არ ყოფილი. რა წიგნი გამოართვა? აი სანოტარო აღრიცხვის წიგნი და ეს გამოართვა. ხო, ხელშეკრულებები სადაც ხელი არც იყო. იცი არც კი წამოიყო და თვითონ ასრულებდა ამ მოვალეობას თავის ხვით. ქუთათელაძეს რა ქვია? გიორგი ქუთათელაძე. ეკონომიკის სამინისტროს თანამშრომელი, ხო ასეა? დიახ, დიახ. ქონდა მას თანამდებობა მაშინ? მგონი არა, უბრალო თანამშრომელი იყო იურიდიული დეპარტამენტის. ეს ბაიბურთიც გვახლავს, რომელიც პირდაპირ ხაზია იაშვილთან და პირობა ის არის, რომ იმ დღეს 28 ივნისს ბატონ გელა სახლიდან არ უნდა გამოვიდეს და მას სახლში დარაჯად უყენებენ ალბათ სუსის მანქანას და ეს პირდაპირ კონტაქტზეა. ნუ ხელი მე დაუკავე და ხელშეკრულებაში ჩანს, რომ იმას ადამიანი სახლჭკუაზე მყოფი და გადაწყვეტილების მიღები ისე ხელს ვერ მოაწერს. მოაწერეს ხელი, გავაცილე, ბაიბურთმა უპატაკა იმ პროკურორს, რომ მორჩა და ვიღაც ვინმე მეგრელიშვილი უნდა მისულიყო ეკონომიკის სამინისტროთან, ციური ბერიძესთან და მოეწერა ხელი. ეს მეგრელიშვილი ჩვენ არც ამ მოლაპარაკების პროცესში არ გვინახია. ბატონო ვაჟა, ხელი ხელშეკრულებას მოაწერა ჯიმშელეიშვილმა თუ სანოტარო ჟურნალშიც გააკეთა? სანოტარო ჟურნალშიც და ხელშეკრულებასაც ოღონდ ჩემი. ისე რომ ციური ბერიძე იქ არ იმყოფებოდა. ციური ბერიძე. შემდეგ და საიდან იცით რომ ეს ციური ბერიძის სანოტარო ჟურნალი იყო? სანოტარო ბიუროში შევხვდი მე მას. ვის? ქალბატონ ციურის ეს წიგნი რომ მოქონდათ და არ მახსოვს როგორ შეაფასა, თქვენ მომდევნო ის ხართო მოქალაქე, რომ სახლჭკუაზე მყოფი მოქალაქე, რომელმაც გადაწყვიტეთ ქონება სახელმწიფოს და რაღაც ცინიკური მომართვა იყო რა. და ეს ჟურნალი გამოგატანეთ თქვენ? კი, გამოატანა, არც უკითხიათ. იმ ქუთათელაძეც უკვე მოგვარებული ქონდა, რომ ჟურნალი მე რომ მივედი, ციური ბერიძე ვნახე, ჩავჯექით მე და ქუთათელაძე ერთ მანქანაში და გრიგოლ ბაიბურთი მეორე მანქანით მოვიდა და ესე მოხდა ამ ქონების იურიდიული გადაფორმება. ჩვენ ის უზნაძეზე გადმოცემულ ქონებაში იყვნენ ტოლვილები, შესახლებულები. ნუ ეს შენობა იყო ქალბატონო თია, აგერ მაქვს ამსახველი, არც სახურავი, ორი ოთახი იყო, რომელშიც ეს ხალხი იყვნენ გათავსებული და ამ ხალხს ეუბნებოდნენ, რომ ამას კი არ ვართმევთ და ამ შენობას ისე კი არ, აქ შემოდიან ინვესტორები. და თქვენ ეს ინვესტორები, რომ იმათაც პანიკა არ აეტეხათ, რომ აი ჩვენ ტოლვილებს ახლა აქიდანაც გავყრიან და მივედით შენობა დაკავებული აქვს ტოლვილებს, ავტოფარეხი დაკავებული აქვს დგებუაძის ქუჩაზე მაცხოვრებლებს და მივედით, რა თქმა უნდა, ეკონომიკის სამინისტროში და ვეუბნებით, ეს ხო არ არის ქონება უფლებრივად და საგნობრივად უნაკლო. მოდით ესენი გაიყვანეთ მაინც ამ შენობიდან. ნუ კატეგორიული უარი მათ გაყვანაზე, გვითხრეს, რომ თქვენ უნდა გადაუხადოთ ფული ტოლვილებს, ეს ტოლვილებიც რადგანაც ელოდებოდნენ, რომ აქ ინვესტორები შემოდიან და არა დაქცეული ხალხი, რომელიც სახელმწიფომ დააქცია, ისინი ქონებებს, ადეკვატურ ქონებებს ითხოვდნენ ვითომ, რომ ჩვენ კანონითო ხო გვეკუთვნის, რომ კი არ გაგვიუარესდეს პირობები, რომ გაგვიუმჯობესდესო და მაშინ იყო ტოლველთა და გასახლების სამინისტროში შევხვდით, მაშინ მინისტრის მოვალეობას ასრულებდა თუ მოადგილე იყო ბესო წერედიანი რა. და უთხარით, რომ რა ხდება, ეს ხალხი გაგვაყვანიეთ და გვითხრა, რომ ეს თქვენ უნდა გადაიხადოთ 30,000 დოლარი, თუ გინდა ჩვენ ჩაგვირიცხეთ ეს თანხა, სამინისტროს ანგარიშზე და პაღურის წმით გამოვაგდებთ იმათო, ეს იმ ხალხმაც გაიგეს ალბათ რო უპირებდნენ და შემდეგ ნოტარიუსთან მივედით და გადავეცით ეს 30,000 დოლარი ამ ტოლვილებს და ეს ტოლვილებმა დატოვეს ეს ჩვენი შენობა, ღმერთმა სიკეთეში მოახმაროთ ის ფული და როგორც ვიცი, საკუთარი სახლი იყიდეს მაშინ ამ ფულით და აქ შემდეგ რჩება მეორე მომენტი, ავტოფარეხები. ავტოფარეხები დაკავებული აქვთ პირებს, ერთი არის არველაძე, ფეხბურთელები არველაძეების მამიდა, ვინმე ჩიკვაიძეს და გაბელიას. მივდივართ ამ ხალხთან და ვეუბნებით, რომ დაცალეთ ეს შენობა. ამაზე კატეგორიულ უარს ვიღებთ და თქვენ ქალბატონ თიას ეცოდინება კარგად და ემახსოვრება ვანო მერაბიშვილის ბრძანება გამოსახლებებზე. და ჩვენც რადგანაც ვიფიქრეთ, ამ ბრძანებით ვიხელმძღვანელებთ, შევკრიბეთ დოკუმენტები, წარვადგინეთ პოლიციაში, კანონის შესაბამისად გამოვაქვეყნეთ პრესაში, გამოქვეყნებიდან 5 დღის ვადაში პოლიცია უნდა მისულიყო და გამოესახლებია. ამ პერიოდში ისევ გვიბარებენ უკვე შიდა გასაქმეთა სამინისტროში, შეხვედრას ესწრება ეკა ზღულაძე, ესწრება არველაძეების ადვოკატი და როგორც მახსოვს მამამისი და ვითომ საბუთები შეისწავლეს და ზღულაძე ამბობს, რომ ეს საქმეს ჩვენ ვერ გადავწყვიტავთ, სხვა გამოსახლებებს წყვიტავდნენ და მიმართეთ სასამართლოს და სასამართლომ გადაწყვიტოს ეს ამბავი. ნუ მაშინ სასამართლოს მიმართვას არავითარი აზრი არ ქონდა და არ მიგვიმართია სასამართლოსთვის. წლები ჩვეულებრივად მიდიოდა ცხოვრება, ამ გავარემონტეთ 10%-იანი სესხებით, იმიტომ რომ არც ერთმა ბანკმა არ მიგვიკარა ამ შენობის რეაბილიტაცია და ოჯახს რაღაც შემოსავალი რო ქონოდა. ამ გარემონტების შემდეგ მივდივართ TBC ბანკში და TBC ბანკი გვაძლევს სესხს და ბატონი გელას გარდაცვალების შემდეგ მივდივართ ბანკში და ბანკი გვეუბნება, რომ გელა ნიორაძეს არ ქონდა, როცა კანონი უკვე ავალდებულებდა სიცოცხლის დაზღვევა ყოფილიყო და იმიტომ რომ სესხი არ იყო პატარა და აუცილებლად და არგუმენტს გვეუბნებია, რომ სიცოცხლის დაზღვევა ბატონმა გელამ არ მოინდომა. TBC ბანკი გვეუბნება და ჩვენ მაშინ არ გაუფორმეთ და ეჭვი მაქვს, რომ ეს ყველაფერი გაფორმებული იყო და ჩვენ არ იმას გვიქნეს, არ გაგვაგებიეს მთლიანი თანხა ის გარდაცვალების შემდეგაც დაგვარიცხეს, სანამ მემკვიდრეობა გაიხსნებოდა და ქონებას მიიღებდნენ მემკვიდრეობი და გაასხვისებდნენ და გადაიხდიდნენ ამ ვალებს და ესე იყო ამ ნაწილში. ეს ქონება ჩვენი ჩამორთმეული, ჩვენ ამ ქონებაზე ყოველთვის გვქონდა პრეტენზია. მე თვეში ერთხელ, კვირაში ერთხელ ჩავდივარ, როცა გადავეცით, უკვე მაინც ვაქცევ ყურადღებას. ერთ-ერთი მისვლის შემდეგ მივწერე ეკონომიკის სამინისტროს, რომ ამ ქონების გაძარცვის საფრთხე იქნებოდა და დაეყენებიათ დაცვა, რომ არ მომხდარიყო ქონების განადგურება. ოფიციალურად მაქვს წერილი ეკონომიკის სამინისტროში ჩაბარებული და საბუთებს თან ახლავთ, ამაზე არავითარი რეაგირება არ ქონდა და ზუსტად ერთ თვეში მახსოვს ჩავედი 2008 წლის 10 სექტემბერი იქნებოდა, შენობა არის სრულიად გაძარცვული. აი შენობას, რომელიც გადავეცით ამ მდგომარეობაში, სადაც პირველ სართულზე და კიბეებზე სულ მარმარილოებით იყო გაწყობილი, ეს მარმარილოები არის საერთოდ აყრილი, მე შევატყობიე პოლიციის შესაბამის ორგანოებს, უკვე ვწერ ეკონომიკის სამინისტროს მეორე წერილს, რომ ის შენობა მთლიანად იძარცვება და ჩვენ არ გვაქვს ვალდებულება ეს შენობა დავიცვათ, იმიტომ რომ შემდეგ რომ კიდე რამეში არ შემოგვდავებოდნენ, იცით რა, თქვენ ძართობთ ამ ქონებას და გქონდათ ეს პრაქტიკა, მაგრამ ვინ მიაქცევდა ამას ყურადღებას, თურმე ამ ფილებს ესენი მთლიან ქონებას იღებენ და როგორც ბატონი გელა იძახდა, რომელიღაც მაღალმა ჩინოსანმა ეს ქონება, ეს მარმარილოს ფილები დაიგო სახლში. ვინ დაიგო სახლში? აი, რამოდენიმეჯერ ვთხოვე, რომ ეთქვა ვის ჰქონდა, მაგრამ არაფრით არ თქვა, იმიტომ რომ ამას შვილი თორნიკეზე აპელირებდა, რომ თავმოყარე ბიჭიაო და შეიძლება შემდეგ ამას მოყვეს გართულებებიო. ეს ქონება ჩვენ რო ჩამოგვართვეს, ზუსტად ოქტომბრის თვეში გადაცეს ნინო ანანიაშვილის ბალეტის სკოლას. და აქ მივხვდით უკვე ის ახვლედიანის ვიზიტი და ახსნა, რომ პრობლემა გადაწყვიტა, რა პრობლემის გადაწყვეტა იყო, იმიტომ რომ ვერ მოახერხეს პიონერთა სასახლის მისთვის გადაცემა. გადასცა ამ დროს ბატონი გელა ისევ თავის კავშირებს იყენებს და უთვლის ქალბატონ ნინოს, რომ ამ შენობაზე მას ყოველთვის ექნება პრეტენზია და არ დათმობს ამ შენობას და ურჩია, რომ აქ ბალეტის სკოლა არ გაეკეთებია. ქალბატონმა ნინომ ზუსტად რამოდენიმე თვეში ისე უკან დაუბრუნა სახელმწიფოს ეს ქონება. რატომ დაუბრუნა? გაიგო რომ უბედურების გზით იყო. ხო, უბედურების გზით იყო მოპოვებული და ეხა ქალბატონი გაიგო ეს? კი, ბატონმა გელა ნიორაძემ მიაწვდინა და ამიტომ დააბრუნა. კი, დარწმუნებული ვარ, ამიტომ დააბრუნა, თორე სკოლის გასაკეთებლად იდეალური პირობები იყო მაგ ფარჩი. ჩვენ პერიოდულად უკვე დაცვა დააყენეს, დაცვის პოლიცია, მე რამდენჯერმე თვეში ერთხელ მაინც ჩავდივარ და დაცვის პოლიცია უკვე უზით ამ შენობაში. 2012 წლის მარტია, ჯერ ხელისუფლება არ არის შეცვლილი და ჩვენთან ეს ქონება გადასცეს ფიზიკურ პირებს. ეს ხუთ ფიზიკურ პირს, ერთ-ერთი, რომელიც გელა ნიორაძესთან კავშირი ჰქონდა, ურთიერთობა და იცოდა, რომ ეს მისი ჩამორთმეული ქონება იყო, ეს არის ბატონი კუჭუხიძე, ვახტანგ კუჭუხიძე, რომელიც მოდის გელა ნიორაძესთან სახლში და ეუბნება, რომ ვიცი ეს ქონება შენ რო ჩამოგართვეს, მეც რაღაც ქონება ჩამომართვეს და იმის სანაცვლოდ მომცეს ეს ქონება, ჩვენ შევთანხმდეთ, გადამიხადე 1,800,000, მე ამ ქონებას უკან დაგიბრუნებ, გელა ეუბნება, მე ჩემ ქონებაში რატო უნდა გადავიხადო, ჯერ რატო აიღე კეთილსინდისიერი მყიდველი, ჩვენ შეგვეძლო წართმეული ქონებები აგვეღო, მაგრამ არ ვიკადრეთ ეს და ის ეუბნება ვიღაცას ელაპარაკება და უცებ 200,000 დაგვიკლო, რომ კაიო 1,800,000 არა 1,600,000 გადამიხადეთო, თორემო იძახის ადეიშვილმაო საპირფარეშოში როდის დადიხართო ისიც იცისო, რომ ვითომ თავი უნდა გამანებოთო რა. ჩვენ მაინც აქტიურობას ვაგრძელებთ, ბატონი გელა აქტიურ წინააღმდეგობაშია ნაციონალურ მოძრაობასთან, ალბათ იმათმა საფრთხე იგრძნეს, რომ თავს არ გვანებებენ და ჩვენ ახლობელს იჭერენ. და მისი მეუღლე გელას ურეკავს გელა ნიორაძეს, რომ ჩემი მეუღლე დაიჭირეს და იქნებ გაიგო რა ამბავსზე დაიჭირეს და ჩვენ ერთად ვიჯექით და ვთხოვა რომ წამომყევიო, გავიგოთო და უკან დაუბრუნდეთო. მივდივართ ისნის მეტროს წინ იყო პოლიცია და პროკურატურა რა. შევდივართ და ვეკითხებით, რომ აი და ეს პიროვნება დაკავებული ყავდა, რაზე ყავთ დაკავებული, როგორ ყავთ დაკავებული და არ გადის ცოტა ხანი და მიჭერენ მე. გადავყავარ პოლიციაში, ვარკეთილის პოლიციაში, იქ ხდება გამომძიებელი მამფორია, რომელსაც მადლობა მინდა გადაუხადო, რომელმაც მითხრა, რომ შენ აქ მოყვანილი, ვიცი რომ შენ არაფერ შუაში არ ხარ, ეხა უნდა ჩამოვიდეს ვიღაც გოგოს, მოგიყვანეთ, ხელს დაგადებს ის გოგო, რომ შენ ვითომ და მას მოპარე წაუპრივატბანკის ბარათი, რომელზედაც იყო 70 ლარი, ვიცი შენ არაფერ შუაში არ ხარ, მაგრამ რადგანაც აქ მოგიყვანეს, ეს იქნება ეს ვეუბნები, რომ ეს ჩემთვის არის ძალიან მიუღებელი, რომ 70 ლარია წაუპრივატბანკის ბარათზე, რამე სხვა მოიფიქრეთ მეთქი რა ვეუბნები რა, რომ ცოტა რო გახვალ ადამიანი ცხოვრობ ამ ქვეყანაზე ხო, ნაცნობები ყავს და გამოხვალ და გიჭერენ ერთია უსაფუძვლოდ, მაგრამ ის ბრალდებაც ხო ისეთი არ უნდა იყოს შეურაცხყოფელი შენთვის. ამ დროს შემოდის ვიღაც ბიჭი ახალგაზრდა, ვკითხე ეს ვინ არის მეთქი, აგრესიული, ძალიან აგრესიული, რომ აი ხო მაინც მოგიყვანე და ჩემთან უსებს შეკითხვას მიცნობს, რომ ესე იძახის ხო მაინც მოგიყვანე. ამ დროს კარები ღია აქვს და ვესტიბიულის ბოლოს მასმენიებენ როგორ ელაპარაკება გელა ნიორაძე ვიღაცას, რომ თქვენ საერთოდ სინდისი დაკარგეთ, კაცი ჭირისუფლად წამომყვა, ჭირისუფალს მახევთ გვერდზე დგომიდან, რისთვის ეუბნება, რომ ეს ხო გაუგონარია, ხო არაფერი დამნაშავეა, წამომყვა. თქვენ ამ დროს ადვოკატის სტატუსი გაქვთ თუ უბრალოდ? არა, უბრალოდ აი ახლობლის, რომ ბატონმა გელამ მითხრა, რომ მარტო არ წავიდე, მოდი ერთად მივიდეთ, გავიგოთ, რადგან ეს უკვე მეორე შემთხვევაა, როდესაც გაკავებენ, ერთხელ გამოგიშვეს, შვილი გვეგონეო და არ დაგიტოვეს და ეხლა წაგიყვანეს კი. წაგვიყვანეს. ნუ ეს რო იკითხეთ ვინ არის ეს აგრესიულიო, რა გიპასუხებს? გვარს არ მეუბნებია ეს აგრესიული ვინა. ამამფორია მითხრა, რომ იქნებო საროჭკაო გაიხსნაო, ვითომ შენზე ზეწოლას ვახორციელებო, თორე რო დაინახავენო ესენიო, ესეთ მშვიდ გარემოში მიდი, შენი დაკითხო, სულ გაგიждებიანო რა. რას ლაპარაკობთ? და ეს მეორეჯერად შემოდის რა, ეს აგრესიული პიროვნება. ანუ გამომძიებელმა გთხოვათ დახმარება. დახმარება, ხო, წესიერი ბიჭი რო შევედი, მითხრა რომ სურათი ედოთ ზურგით, ჩვეულებრივ შავ მაისურში და შავ ჯინსის შარვალში მგონი ნახევარი საქართველო დადის. ეხა ზურგით დგას ვიღაც ბანკომატთან ტაო-პრივატბანკის. და ესო თქვენ ხართ. ხო, ესო თქვენ ხართო რა და მითხრა რომ ვიციო რომ შენ არ ხარო, მაგრამ რადგანცო აქ მოგიყვანესო, გამოვალი სიტუაცია აქედან. გამომძიებელმა თქვენ გთხოვათ დასაკითხ პირს დახმარება, რომ მომეხმარე, რომ დავდგათ სცენა, თითქოს მე თქვენზე ვძალადობ. ვძალადობ, ხო. დაეხმარეთ? ხო, შევიხსენი, ეს ახალგაზრდა ტიპი მეორეჯერად შემოდის, ოღონდ უფრო აგრესიულად და როგორც ვიგებ, იმ პიროვნების ძმაც დააკავეს. კაცი, რომელიც არის დამსახურებული მასწავლებელი, დამსახურებული. რომელი პიროვნების? აი ვის ამბის გასაგებადაც მივედით, ისიც მოვიდა თავის ძმის ამბის გასაგებად და ისო შენზეო იციო რეებს წერსო მეუნება. მე ვუთხარი ვერანაირად ვერ დაწერს, იმიტომ რომ არც ისეთი ახლობლური ურთიერთობა არ მაქვს იმას და არც მიცნობს. მე ვუთხარი ხო და შენ არ იცი მე ეხლა შენ როგორ ჩამოგატყავებო. ამ დროს უკვე ძალადობის მსხვერპლი ხარ, იმიტომ. ხო, ძალადობის მსხვერპლი ვარ, მაგრამ ის იბუქრება, რომ ეხა ის ჩვენებას რო დაწერს, ის გოგოც რო ჩამოვა და ხელს დაგადებს, აი მერე ნახე როგორ ჩამოგატყავებ. უკვე შებინდება იქნებოდა გელა ნიორაძე ყველანაირი ღონე იხმარა, ეტყობა იქაც გაეღვიძათ რაღაც ადამიანურობის და იფიქრეს, რომ ერთი ქონება ჩამოვართვით, მეორე ქონება ჩამოვართვით და ესენი ეხა მერცხლის ტერიტორიაზე ივლიან თუ არ ივლიან, როდესღაც ალბათ მობეზდება და არ ღირს ალბათ. ამ კაცის ეხა მართლა 70 ლარზე. შემოვიდა და მეუბნება რომ შენ ხარ თავისუფალი. ვინ შემოვიდა? ეს პიროვნება. აგრესიული პიროვნება. იმას ეუბნება რომ ეს ჩვენებაო მაინც შეინახეო რომ დაგვჭირდესო. მერე გამოვიძახოთო ამოცნობაზეო. აგრესიულ კაცს ამოიცნობთ თქვენ რო დაგვჭირდეთ. ეხა გიყვებით ეს აგრესიული კაცი ვინ არის? მივალ იქამდე. მეუბნებიან რომ შენ ბატონ გელას არ გაყვები. მეუბნები რატო არ გავყვები ერთად ჩვენ წაგიყვანთო რა. სვამენ მანქანაში ერთი პიროვნება, სახე მართლა არ მახსოვს, იმიტომ რომ იმდენად განერვიულებული ვიყავი და იმდენად სტრესის ქვეშ ვიყავი და მეუბნება რომ მე ეს ყველაფერი უნდა დავივიწყო. რომ ჩემი თავი აჩუქეს გელადიორაძეს, თორე იქ რასაც გეუბნებოდნენ, ჩვენ აქ მოგვყავს და ესე არავის არ უშვებთ. და ბავშვები სიმავრის სახლში ვყავდა დიღობში და ვეუბნები დიდუბეს რო გავცდით დიღბის ხიდს, აქ ჩამომსვით მეთქი. არ გინდაო აქ რატო ჩამოგსვათო და მივყავარ პადიეზდის სადარბაზოსთან. ესე იგი ისიც იცოდნენ, რომ სად უნდა მივეყვანე და მითხრეს რომ ამაზე არავისთან არასდროს წამოგცდეს არაფერი. ვინ იჯდა მანქანაში თქვენს გარდა? პოლიციის თანამშრომელი იყო სავარაუდოდ. ერთი. ძღოლად იჯდა. ძღოლად იჯდა, მე უკან ვიჯექი, მიმიყვანა ეს იმის ნიშანი რო იყო, ვიცით, სადაც მოდიოდი ისიც ხო ვიცით, სადაც ცხოვრობ ისიც ვიცით. კი ბატონო. ეს არც მამფორია და არც ის აგრესიული. არა, არც ის აგრესიული. ის აგრესიული არის ძალიან ისე კარგად ჩაცმული შარვალ კოსტუმში. დაგტოვა სახლში, შემდეგ? დაგტოვა სახლში ავდივარ, ჩემი მეუღლე მეუბნება რომ ისეთმა ნათესავებმა დაურეკეს, რომ არც მერე და არც იმის მერე რო არ შეხმიანებია და ყველა ეუბნება შენ ქმარ 70 ლარზე დაიჭირესო. როგორ მოახერხეთ ეს უკვე გაუშვეს. რომ აი ეს 70 ლარი შავი პიარი 70 ლარზე დაიჭერეს და ჩემი დაჭერა რაცში იყო თუ დამიჭერდნენ რომ ჩემი ოჯახის წევრები ხო ეტყოდნენ ბატონ გელას რა ეს ბავშვი რაზე გაწირე იქ სია რო დადიხართ იქ ხო შეგიძლიათ არ ეს რო გადაკიდების სპეციალისტები იყვნენ რა რომ ოჯახი მაინც როგორც ახლობელი არ უნდა იყო ხინჯი მაინც დაგრჩებოდა ხო რო შენ გულისთვის ჩემი შვილი დაიჭირეს და ვერაფერი ვერ უშველი. გადის 2012 წლის ოქტომბერია და ტელევიზორში გამოდის ეს პიროვნება უკვე შემთხვევით, ეხლაც ნერვიულობ ხოლმე, რო ამ ფაქტს ვიხსენებ და ქვევით აწერია ადვოკატი თენგიზ ველიჯანაშვილი. კი ბატონო. აღმოჩნდა ეს ის აგრესიული კაცი, რომელიც თქვენ უკანონოდ გიპირებდათ ციხეში გაშვებას. ჩამოტყავებათ, რომ დამემუქრა ეხლა იმის პროკურატურას წარმოადგენდა ალბათ იმ დროს იქ. აი შენობაში იყო ზუსტად მახსოვს, რომ შემდეგ ეს აგრესიული პიროვნება ამოვიცანი 2012 წლის მერე ტელევიზიით. ამ საქმეებზე. ვისი ადვოკატი იყო ამ დროს ეკრანზე რომ დაინახეთ? არ მახსოვს რომ ნახე რომ ადვოკატი თენგიზ ველიჯანაშვილი ეწერა რომ აი იმდენად შეურაცხყოფილი ვიყავი რომ ეს კაცი დღეს იცავს სხვის უფლებებს. კი. რომ აი ძალიან ცუდად იმოქმედა ამ აღმოჩნდა რომ იმ დროს ბატონი ველიჯანაშვილი ისნის პოლიციის ხელმძღვანელი იყო. ხო. იმ დროს როცა თქვენ ჩამოტყავებით დაგემუქრათ. თუ შეეცადეთ უკვე ხელისუფლების ცვლილების შემდეგ, ხელისუფლების ცვლილების თუნდაც ველიჯანაშვილის წინააღმდეგ საჩივრის შეტანას. მე ველიჯანაშვილთან მქონდა აღებული ჩემი მიმართულება როგორც კაცს, რომ მას თუ შევხვდებოდი, თუ მე მემუქრებოდნენ ჩამოტყავებით, ამას სრულიად აი ხა მთელი ქვეყნის წინაშე ვამბობ, მეც ვიყავი ისეთი განწყობით, რომ მეც ანალოგიურად უნდა მეპასუხა და ამაზე ბატონმა გელა ნიორაძემ ძალიან ბევრი იმუშავა, რომ არ ღირს ეხლა ამის გახსენება, მაშინ გადავრჩით და შენ შეიძლება ამ ყველაფერმა შვილების პატრონი ხარ, ახალ შარს ხო არ ეძებ და მაშინ იყო მას პირობა აღვქვი, რომ თუ ნახავდი სიტყვასაც არ გავცემდი. ჩვენ 2012 წლის მერე სადღაც ოქტომბრის თვეში 19 ნოემბერს მივმართეთ ამ მთელი დოკუმენტაციით, როგორც ქალაქის პროკურატურას, ასევე გენერალურ პროკურატურას, დავიწყეთ სამართლებრივი დავა სამოქალაქო წესით, რომელიც სამოქალაქო წესით დავა პირველ ინსტანციაში 2014 წელს წავაგეთ და ამ სამოქალაქო დავის ერთ-ერთი მხარე იყო ის პირები, ვისაც ეს ქონება გადაცეს კუჭუხიძე და ის დანარჩენი ხუთი და ჩვენ რო დაუყადაღეთ ეს ქონება, იმათმა სარჩელი შეიტანეს, რომ ჩვენ ამ შენობის დაყადაღებით ზიანი მოგვადგაო და პირიქით აქით ვდგებოდით რეალური საფრთხის წინაშე, რომ ამ 30,000 დოლარის გადახდა მოგვიწევდა, ოჯახს გადახდილი ქონდა უკვე ავტოფარეხებზე 24,000 დოლარი უფასოდ გადმოგცეს ეს ქონება. ქონდათ გადახდილი ტოლვილებზე 30,000 და კიდე რო დაგვწოლოდა ტვირთად ეს თახის გადახდა, ამიტომ რაღაც აბსურდულ გარეგებაზე წავედით. ჩვენ პროკურატურიდან რო ყოფილიყო მყისიერი რეაგირება ამის შესწავლისთვის, მე მჯერა რომ არც მაშინ წავაგებდით ამ დავას სამოქალაქო წესით. ჩვენ მიმართეთ როგორც მაშინ ადამიანის უფლებათა კომიტეტის თავმჯდომარეს ქალბატონ ეკაბესელიას და მე ძალიან გული მწყდება იმ ფაქტზე, რომ ქალბატონ ეკას იმ რეჟიმის შეცვლაზე ბევრი წვლილი ჰქონდა მიღებული, მაგრამ სხვა საქმეებზე უფრო ყურადღების გამახვილებას ამ დაზარალებულ ხალხს რო გვერდში დადგომოდა და მათი უფლებები რო დაეცვა, შეიძლება ეს კომისიაც უფრო ადრე შემდგარიყო და მას უფრო მეტი მხარდაჭერა ჰქონოდა დღეს ჩვენი მხრიდან. პროკურატურაში ეს საქმეები დევს და ჩემი აქ მოსვლის მიზეზი იყო სულ რამოდენიმე მიზეზიც და მიზანიც ჰქონდა აქ მოსვლას. პირველ რიგში, რომ ერთხელ და სამუდამოდ ეს დანაშაულები უნდა გაიხსნას, აუცილებლად უნდა ნაციონალურმა მოძრაობას დაესვას და მათ დანაშაულებრივ ქმედებებს წერტილი. მეორე იყო ის, რომ მე ვალი მომეხადა ბატონი გელანი იორაძის ხსოვნის წინაშე და გამეჟღერებია ყველა ის ფაქტი, რომელიც დღეს გავაჟღერე. ალბათ ის რო ცოცხალი ყოფილიყო, ჩემზე მეტ ინფორმაციას და უფრო დეტალურ ინფორმაციას მოგაწვდიდათ. როგორც გამოაცხადა ბატონმა მამუკა მდინარაძემ, რომ ეს კომისია შეიქმნებოდა, სანამ შეიქმნებოდა 5 თებერვალს, ჩვენ უკვე გადავწყვიტეთ, რომ ამ კომისიასთან გვეთანამშრომლა, იმიტომ რომ ეს იყო ჩვენ შევხვდით ქალბატონ ირმა ჭკადუას, რომელიც უკვე ბოლო წლებია ჩვენს ინტერესებს იცავს და მან გვითხრა, რომ ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი და დღეს თუ ჩვენ აქ ვზივართ ქალბატონი ირმას დიდი დამსახურება. მადლობა მას, ბატონმა ვალტერმა დაგტოვა, ბატონო ალეკო. დაგტოვა ბატონმა ვალტერმა? კი ბატონო, შევხვდით. ჩვენ არ ვჩერდებით. კი ბატონო, ნაციონალური მოძრაობა უნდა დამთავრდეს, მაგრამ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ობიექტური იქნება, რომ ჩვენი უფლებებიც აღდგეს და მე დიდი იმედი მაქვს, რომ თქვენი კომისიის რეკომენდაციებით პროკურატურა ალბათ დაიწყებს ინტენსიურ მოქმედებებს და ჩვენ არ ვართ ის ხალხი, ქალბატონო თია, მინდა პირდაპირ ვთქვა, ჩვენ თუ არ გვეკუთვნის, შეიძლება ჩემი გამოსვლა დღეს არის სუბიექტური და მე არ ვიყო ობიექტური იმ ფაქტების მიმართ, რაც ვიძახე, რომ ჩვენ რამე თუ არ გვეკუთვნის, სახელმწიფომ ისევე საჯაროდ გვითხრას, რო არ გვეკუთვნის და ჩვენ ამასაც მივიღებთ საჯაროდ. თქვენ მკითხეთ რა იყო ის ფაქტი, რომ გელანი იორაძეზე ესე გადაკიდებულები იყვნენ და მე მოგიყვებით, რომ არჩევნები რომ მორჩა, გელანი იორაძე იღებდა აღორძინების კვოტით მონაწილეობას არჩევნებში ნაძალადევის რაიონში, იმ რაიონში, რომელშიც თქვენ იყრიდით, ჩვენთვის ძალიან ნაცნობი რაიონია და მე ამ პერიოდში ვიყავი საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის მოადგილე. ეს ვითომ რომ გაბათილდა ეს შედეგები. სად იყავით კომისიის თავმჯდომარის მოადგილე? ნაძალადევის რაიონში. ოლქში? საოლქო კომისიაში. ხო, საოლქო კომისიაში. ვიყავი თავმჯდომარის მოადგილე და ეს ხელახალი არჩევნები რო დაინიშნა, მე დამიბარეს და მითხრეს, რომ შენ უნდა იყო კომისიის თავმჯდომარე. ხო და მე ვუთხარი, რომ ჩემი ინტერესი იყო მაშინ და მე როცა ბატონი გელა იყრიდა კენს და მე არ მოვალ მეთქი, მერე ბატონ გელასაც მე ვიცი რამოდენიმეჯერ დაურეკეს, რომ მოვიდეს და იყოს კომისიის თავმჯდომარის მოადგილე, იმანაც უთხრა მე ხო ზეცოლას ვერ განვახორციელებ, არ უნდა თქვენთან თანამშრომლობა და არ მოდიცო და აი იქიდან დაიწყო ამ ყველაფრის დრამა, რომ რატო არ უყვარდით ჩვენ იმ მთავრობას ყველაფერთან ერთად. კი ბატონო. ბატონო ვალტერ, თქვენთან მქონდა ერთი კითხვა, კარგია რომ დაბრუნდით. თქვენ ახსენეთ, რომ ეს ქონება რომ გაგინადგურეს, თქვენ მაშინ გქონდათ ტიბისისგან სესხი. კი. ამ სესხის ბედი როგორ გაგრძელდა და რით დასრულდა რომ გვითხრათ? გადავიხადეთ. რა თანხა იყო? ჩემმა დამ დამეხმარა და გადავიხადე. რა თანხა იყო რაც და? 60,000 ლარი. კი ბატონო. ეს ის თანხა იყო, რაც საინვესტიციოდ გამოიყენეთ რიგებზე ხო? დიახ. კი ბატონო. კარგი, ბატონ თორნიკეს ხომ არ სურს რაიმეს თქმა? ერთს დავამატებდი, რომ მადლობას ვიხდი, რომ მოგვისმინეთ ჩვენი ოჯახის ტრაგედია, მოისმინეთ არა მარტო თქვენ მთელმა საქართველომ და რა ვიცი, ფიქრობ, მადლობის მეტი არაფერი არ მეთქვის. თქვენ რამდენი წლის იყავით ბატონო? მე ამ პერიოდში 15, 2000 ნატყვის ამბავი რო დაიწყო, ვიყავით 15 წლის, უკვე მერცხალის პროცესები რომ მიმდინარეობდა, ვიყავით 17 წლის. 15-17 წლის იყავით, როდესაც მამა თქვენს, დედას და ბაბუას ტერორებდა სააკაშვილის რეჟიმი. კი, ამ ყველაფერს თან ვხედავდი ჩემი თვალით, უშუალოდ სახლში. რა ვითარება იყო ოჯახში? ურთულესი, რაღაც ვერ ხსნიდი სიმართლე გითხრათ, მე მაშინ ახალგაზრდულ ნაკრებში ვთამაშობდი, 17 წლამდე ნაკრებში ვიყავი, შემდეგ ფეხბურთი, კი, შემდეგ 19 წლამდე შემომიწია და ეს პერიოდი რაღაც ძალიან რთული იყო. ვაჟამ საკმაოდ ილაპარაკა, მაგრამ იქ კიდე ისეთი დეტალები იყო, რომ რავი, სახლში ძალიან იგრძნობოდა ეს ყველაფერი რა. გიხსნიდნენ მშობლები რა ხდებოდა? ნუ ვცდილობდნენ რომ მე და ჩემს დას არ გაგვეგო, მაგრამ ამის არ ცოდნა და არ გაგება ძალიან რთული იყო. და რამხელა იყო მაშინ? და ჩემზე ერთი წლით უფროსია. უფროსი. მამა რითი გარდაიცვალა? 2008 წლიდან 2015 წლამდე, ანუ ამ 7 წლის პერიოდში ჩვენი 4 ოჯახის წევრი ოთხივე უეცარი სიკვდილით გარდაიცვალა. როგორც მამა, როგორც ბაბუა და ორივე ბებია. ოთხივე გარდაიცვალა არც ერთი წინაპირობა რო ან საავადმყოფოში ყოფილიყვნენ ან რაღაც ჯანმრთელობის გაუარესების პრობლემა. უცბად ერთ დღეს ჯანმრთელი და მეორე დღეს გულის ინფარქტით ოთხივე ოჯახის წევრი ესე. რომელ ბაბუაზე ამბობ? დედა ჩემს ნათელ ჯიმშელეიშვილი, ვის სახელზეც იყო თვითონ. ხო. თუმცა ბატონმა ვაჟამ თქვა, რომ კლინიკაში იყო ეტუშში. ეს ფეხის ამპუტაცია რო გავუკეთე და შემდეგ რაღაც მდგომარეობიდან გამოვიდა და მაგრამ ამ მიზეზით არ გარდაცვლილა. არა, ამ მიზეზით არ გარდაცვლილა. ოთხივე გარდაიცვალნენ, ნუ გულის უეცარი გულის პრობლემებით. შეტევით. რა ვიცი, მადლობა კიდევ ერთხელ რომ მადლობა თქვენ. ერთი კითხვა მაქვს ბატონ ვაჟასთან, შემდეგ კითხვები დავსვათ და ჩვენ გველოდება სააკაშვილის რეჟიმის მიერ მოკლული პატა ქარდავას ქალიშვილი და მეუღლე და უნდა მათ დაუთმოთ დრო და ასევე ჩვენ ველოდებით სხდომაზე ბატონ გიორგი გახარიას და ალბათ ცოტა ხანში გაირკვევა მობრძანდა ის თუ არა. ბატონო ვაჟა, თქვენ ბრძანეთ, რომ თქვენ და ბატონი გელა დაგაკავეს. თქვენ დაგაკავეს ეგონეთ რა ბატონი თორნიკე, რომელიც მაშინ იყო 17 17 წლის უკვე, მეცხრალს ეხება ეს, ხო? 17 წლის, თქვენ რამდენი წლის იყავით ამ დროს? 30-31. და ეგონათ რომ თქვენ ხართ ბატონი თორნიკე? ხო, იმათ ქალბატონო თეა, იმათ ხო თორნიკეს ასაკი არ იცოდნენ და რადგან მე და გელა ყველგან ერთად დავდიოდით და გელა ხშირად აჟღერებდა ამ ფრაზას, რომ ვაჟა არის იგივე ჩემი შვილი, იმათ ეგონათ რომ მე ვიყავი თორნიკე. ან შვილი. ხო, შვილი, აქ გაზრახვა იყო, რომ მაინდამაინც კი თორნიკეც რო არ ყოფილიყო და ანიც ყოფილიყო, იმასაც დაიჭერდნენ. რომ სად დაგაკავეს? ეს იყო დაფეტრებში იყო, ერთადერთი რესტორანი იყო, იქ ვიჯექით სასადილოდ და ამ ჩვენი ჭირვარამის გასაზიარებლად ბატონ ვანო ხუხნეიშვილს. ბატონი ხუხუნეიშვილიც თქვენთან ერთად იყო. კი. ამიტომ თქვით, რომ მერე მანო ზომები მიიღო, იმიტომ რომ მის თვალწინ მოხდა თქვენი დაკავება. კი, მის თვალწინ მოხდა. ამ დროს ბატონი ვანო სად მუშაობდა? არ ვიცი, მაგრამ ბატონი ვანო არ ამგონია დეპუტატი, მაგრამ რომელი წელია 2006, ხო? არა, 2008. 8, ხო, აღარ იყო დეპუტატი, კი ბატონო. იყო ბატონი ვანო დეპუტატი? ბატონ თენგის ყველაზე კარგად ემახსოვრება. გასაგებია, ანუ სავარაუდოდ ამას ჩვენ გადავამოწმებთ, მაგრამ სავარაუდოდ დეპუტატის თვალწინ ორი პირი დაგაკავეს. დიახ. და რა ადგილას გადმოქსვეს და სად გაირკვა, რომ კარებში. აი გელა ხო გაიყო, მიყავდა და მეც გვარი მკითხეს და თქვენ რა გვარი ხართო და მანია მეთქი და გადასდახა რომ ესო არ არისო ნიორაძეო და იმან უთხრა თუ ნიორაძე არ არის დატოვეო რა. და დაგტოვეს. კი. გასაგებია. კითხვები? ბატონი სოზარი. კითხვა რა უბრალოდ რამდენიმე ის აი დილის 5 საათზე რომ გრევა დაიწყო, ამაზე მინდა გავაკეთო პატარა კომენტარი. 2004, 5, 6 წლები არის განსაკუთრებით, როდესაც აი საკუთრების განსაკუთრებით მასობრივად ხდებოდა, უბრალოდ წართმები გაის, რომ მიდიოდნენ და ანგრევდნენ ხოლმე და როგორც წესი ამას იწყებდნენ ღამის 4-5 აი გამთენიისკენ, როცა მართლა ყველას ზინავს და ყველაზე მეტად ისეთია ხალხი, ქალაქი ცარიელია, რომ საზოგადოების პროტესტი არ გამოეწვიათ და ასე შემდეგ. აქ ჩვენ ვუსმენდით სამხედროებს, რომლებმაც თქვეს, რომ სამხედრო როცა რაღაც ოპერაცია იწყება, როგორც წესი სამხედროები გეგმავთო სწორედ აი ამ დროს, იმიტომ რომ ამ დროს მტერი ყველაზე მეტად არის მოწყვლადი, ყველაზე რაც უნდა ელოდებოდეს, მაინც ეს ის პერიოდია, როცა ყველაზე მეტად რაღაცნაირად ვერ ფხიზლობს რა ამ დროისთვის და ამ დროს უნდა დაიწყოს შეტევა და ეს უკვე უმართი ხელისუფლება სააკაშვილის ყველაფერს პირიქით აკეთებდა. იგივე თუნდაც ცხინვალის ოპერაცია დაგეგმილი რო გქონდაო სამხედროებმა თქვეს რომ უნდა დაწყებულიყო დილისკენ, დაიწყეს სადღაც ღამის 11-12 საათზე, იმიტომ რომ პიარისთვის სჭირდებოდა და ეთერში უნდა გასულიყო კადრები და აი ამ საკუთრებებს საკუთარ მოქალაქე ანგრევდნენ ზუსტად იმ დროს, როგორც სამხედრო ოპერაციებისთვის როგორც არის განსაზღვრული, აი როგორც მტერს ისე უყურებდნენ საკუთარ მოქალაქეებს, ამის თქმა მინდა და ბარემ ამან გამახსენა არ შემიძლია მადლობა არ უთხრა ერთ ადამიანს, ეს იყო სახალხო დამცველის ოფისში სოციალური და ეკონომიკური უფლებების დეპარტამენტის ხელმძღვანელი სალომე ვარდიაშვილი, რომელიც რუსთავში ცხოვრობდა, აი რა უნდა მომხდარიყო თბილისში, რომელ ერთ პატარა ჯიხურს უნდა მისდგომოდნენ თბილისის ნებისმიერ ადგილას, რომ მე მგონი მთელ ქალაქს მისი ტელეფონი ჰქონდა და 15 წუთში უკვე იქ იყო და ადგილზე ხდებოდა ამ ყველაფრის მონიტორინგი და ამიტომ განსაკუთრებით დეტალურად გვაქვს ეს ყველაფერი აღწერილი და სწორედ აი ასეთი ადამიანების თავზაუზოგოვმა, წინააღმდეგობამ, როგორც თქვენ ხართ, როგორც ვთქვათ, იგივე ქალბატონი სალომე იყო და არაერთი თანამშრომელი სახალხო დამცველის მაშინდელი ოფისის განაპირობა, რომ ქვეყანაში საბოლოოდ ვერ შეინახა იმ რეჟიმმა თავი, რა თქმა უნდა, ბატონი ბიძინა ივანიშვილი, რომელმაც გვირგვინი დაადგა ამ ყველაფერს და კიდევ ერთხელ თქვენ ვინც გისმენს ეს ადამიანი დარწმუნდება, რატომ არ შეიძლება იმ სისასტიკის დაბრუნება ქვეყანაში. ქალბატონო თეა, თუ ორ წუთს მომცემთ, აი საარჩევნო გარემოზე მაშინ და ეხლა თქვენ ოპონენტებს დააქვთ ძალიან ამაზე ამახვილებენ ყურადღებას და ამაზე ამახვილებენ ძალიან საერთაშორისო. ინსტიტუტები, ელჩები და მე შემილია იმ ბავშვებს, რომლებიც დგანან და გარკვეული შეურაცხყოფელი სიმღერებით მოგიხსენიებენ და მოგვიხსენიებენ ჩვენც, რადგან ჩვენ თქვენი მხარდამჭერები ვართ. ბატონი გელა ჩაერთო 2012 წელს ძალიან აქტიურად ამ მთავრობები, როგორც ბატონმა ბიძინამ გამოაცხადა, რომ ის პოლიტიკაში მოდიოდა, ისე რომ ჩვენთვის არც გაუმხელია, რომ ის დადიოდა, მხარს უჭერდა არჩევნებამდე რამოდენიმე დღით ადრე, 1 ოქტომბრის არჩევნებზე ვიძახით, გავიგეთ მე და თორნიკემ ამ ამბის შესახებ ერთი პატარა გარემოებით, რო გთხოვა ღამის 12 საათზე ვაკის პარკს რო ქვევით გადასასვლელი აქვს მიწისქვეშა, იქ შეხვდა ბატონ ვახტანგ ქიზიყურაშვილს, რომ ბატონ ვახტანგს გადმოეცა სიები ის სანში სად იყო განთავსებული საარჩევნო უბნები, რომ ჩვენ ამ საარჩევნო უბნებისთვის საკვები მიგვეწოდებია და ეხლა რო იძახიან და გართულება რო აქვს საარჩევნო გარემო თუ იყო შეზღუდული, იყო მაშინ როცა ჩვენ ისე შენიღბულად მოვახერხეთ მაშინ ისნის რაიონში ქართული ოცნების კომისიის წევრებისთვის საკვების მიწოდება, ეს იყო სპეცოპერაცია, რომ ორი მანქანა სახლთან გვედგა და დავყვებოდნენ და ალბათ ის შედეგი რო არ დამდგარიყო 2012 წელს, რა შედეგიც დადგა, ალბათ სახლიდან ყველას მიგვაბრძანებდნენ მერე სადაც საჭირო იყო და ამ საარჩევნო გარემოზე, როცა ხალხს უხდებოდა ღამის 12 საათზე მიწისქვეშა გადასასვლელში შეხვედრა იმის გამო, რომ ერთმანეთს დალაპარაკებოდნენ და გეგმები და დღეს როცა ამის და ქონება წაართვან კი არა ჩინოვნიკმა სადმე რომ მივიდეს და ხაჭაპურზე ალბათ 10 თეთრი რო დააკნეს, მთელი ნაცმოძრაობის ტელევიზია ამას გააპიარებს, რომ ალბათ სახაჭაპური წაართვა ვიღაცას. დიახ, ბატონო სოზარ, ბრძანეთ. თქვენ რამდენჯერმე ახსენეთ დღეს ყოფილი ეკონომიკის ყოფილი მინისტრი გიორგი არველაძე, შემდეგ იყო იმედის დირექტორი, მას შემდეგ რაც იმედი წაართვეს მის კანონიერ მფლობელს და დღეს მისი ოჯახის წევრები ქუჩაში დგანან და იბრძვიან ვითომ ამ უსამართლობის წინააღმდეგ. იბრძვიან იმისთვის, რომ ამ პრივილეგიების დაბრუნება უნდათ ისევ და უნდათ ისევ ის სისხლის კალოები გააგრძელონ. მე უბრალოდ მაინტერესებს კიდე ერთ ადამიანზე. პროკურორი იაშვილი ხომ არ იცით სად არის ახლა? პროკურორი იაშვილი ისიც ბევრჯერ ახსენეთ. ამის წინა საპარლამენტო არჩევნებზე ტელევიზორში ვნახე სტრატეგია აღმაშენებლის წევრებთან ერთად ტელევიზორში გამოდიოდა და მაშინ ვთქვი, რომ აი სტრატეგია აღმაშენებელი ჩვენ ვიცით ვიც არის ჭიჭევაშაძე და ჭიჭევაშაძეს იმის მაგივრად, რომ თავი მაინც შეენიღმა, რომ გიორგი კი ბატონო, რომ ის მაინც ანტურაჟი მაინც გამოესწორებია, გამოეკეთებია და სისხლის მკვლელების გვერდზე არ მდგარიყო. სხვათა შორის, ქალბატონო თია, ამ პროკურორს გადაცემებს უძვნიეთ, თქვენ იცით მაშინ როგორც ალბათ მაშინ ხო შემოიღეს სატელევიზიო გადაცემა პატრული და ესეთი ჰქონდათ პროკურორი. გადაცემა და ეს გადაცემა პროკურორი მთლიანი ალბათ საათნახევრიანი სიუჟეტი მიუძღვნეს მის შემოქმედებას, როგორ კანონმორჩილი იყო და სხვათა შორის ესენი იყვნენ მათი გმირები, რომან შამათავა მკვლელი, რომელიც გმირად აცხადებდა, რომელსაც სააკაშვილი ეს რომ მოვდიოდი აქ კარდავა მეგისი, რომელსაც ვახტანგ გორგასლის ორდენს ჰკიდებდა ალექსანდრე მუხაძე და ასე შემდეგ და ესეთი იყო ამათ რიგში იყო ეს აჩუახალაია, რომელსაც თურმე ეკახი ხეულიძე გმირს ეძახდა. მე გული მწყდება, რომ აი თქვენ კომისიის ხდომებს ხო უყურებ, ბატონ ავლუდას მინდა ძალიან დიდი სიმპათია და აი იმ განცხადებაზე, რაც ქალბატონ თამარ არგვლიანთან გააკეთეთ, აი სრულიად გეთანხმებით აი იმ კაცური ვალის წინაშე, რომელიც მათ არც წარმოუდგენია თუ შეიძლება ქართველმა კაცმა თვითონ არ ქონდეს ჩადენილი და ამ დანაშაულთან არავითარ კავშირში არ იყოს და ბოდიში მოუხადოს იმ დედობის სიმბოლოს და ეს მათთვის არის ყოველგვარად წარმოუდგენელი. და აი მე ხშირად ვამბობ, რომ იცავენ თუნდაც აი ჯაფარიძე გვყავს ჩვენ ესეთი პოლიტიკოსი, რომელიც აქ არ გამოცხადა და წავიდა ციხეში და ხშირად მის ერთ-ერთ აქტს, რომელიც საოკუპაციო ხაზის საზღვარდან გააკეთა, საერთაშორისო და ჩვენი ადგილობრივი ორგანოები, ორგანიზაციები აფასებენ როგორც გმირობის სიმბოლოს. მე ხო, იმას ვამბობ, რომ იმ კინოფილმის გმირმა ამ აქტის შემდეგ მტერს ეკვეთა. ის ჩამოვიდა და აქ ოფისში გააგრძელა და უკვირს რატომ მიბარებდენო? აი მე უკვირს რატომ მიბარებდენო კომისიაში, როცა ერთ-ერთ ბრიფინგზე თვითონ თქვა, რომ ციხეში ამ ხალხს რო არ ბევდე, კოლებებს რო არ თმევდე, მე ეს ყველაფერი ვიცოდიო და ჩვენმა გუნდმა ყველა მიცოდაო. ალბათ თქვენც იმიტომ მიბარებდით, ამაზე განმარტება რომ მოეცა და უკვირს რატო იბარებენ დღეს რომელიმეს. მე აი გულღიათ მინდა გითხრათ, ქალბატონო თია, დაიბაროთ გიგი უგულავა, დაიბაროთ ვანო მერაბიშვილი, დაიბაროთ ბაჩო ახალაია. ამ ხალხმა ციხე გამოიარეს და როგორც მოუწიათ მათ, რაც ციხეში ყოფნა, მათი ციხიდან გამოსვლის შემდეგ ისე ხო ყველა საჯარო მოხელეები იყვნენ. მათი არც ფინანსური მდგომარეობა, არც ქონებრივი მდგომარეობა თუ ამის მერე უფრო გაკეთილშობილდა, თორე უარესობისკენ არ წასულა. გასაგებია, ბატონო ვაჟა, ჩვენ სამწუხაროდ უნდა დაგემშვიდობოთ, იმიტომ რომ ორი ქალბატონი ჩამობრძანდა სამეგრელოდან, ესენი არიან სააკაშვილის რეჟიმის მიერ მოკლული პაატა ქარდავას ქალიშვილი და მეუღლე, ამიტომ დიდხანს ვერ ვაცდევინებთ, ისინი უკან უნდა გაბრუნდნენ დღესვე. მანამდე ჩვენ უნდა ვიმსჯელოთ გიორგი გახარიას საკითხზე, რომელიც მატყობინებენ, რომ არ გამოცხადებულა და შესაბამისად დროში ვართ შეზღუდული. კიდევ ერთხელ უღრმეს მადლობას მოგახსენებთ. დიდი მადლობა თქვენ, მადლობა ბატონ თორნიკეს, დიდი მადლობა ბატონ ვალტერს. მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. თქვენც ასევე უღრმესი პატივისცემა ყველა კომისიის წევრს, იმედი გვაქვს, რომ ამ ბრძოლით ჩვენი უფლებებიც აღდგება. გისურვებთ, რომ გამძლეობას იმ გზაზე, რა გზაზეც გეხართ, ეს არის მართლა საქართველოს გზა და თქვენთან ერთად ალბათ ჩვენც საქართველოს ყველა მოქალაქე საბოლოო ჯამში გამარჯვებული დავრჩებით. და ქალბატონ მეუღლეს, ბატონ იგელას მეუღლეს მოკითხვა ბოდიში რომ ვერ გაცილებთ.